ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. დილა მშვიდობის ყველას მოგესალმებით და წარმატებულ პარასკევ დღეს გისურვებთ. სტანდარტ & პუორსმა საქართველოს საკრედიტო რეიტინგი დაუდასტურა და ეკონომიკის ზრდის პროგნოზი მანაც გაგვიზარდა. გავლენიანი საერეიტინგო სააგენტოს შეფასებით საქართველოს სუვერენული რეიტინგი კვლავ BB- დონეზეა. რეიტინგის პროგნოზი სტაბილური, სააგენტოს ექსპერტებმა წლის დასაწყისიდან საქართველოს ეკონომიკის ზრდის დაჩქარებაზე აღნიშნეს და ქვეყნის ეკონომიკა და მიუпроსტოდ ქვეყნის ეკონომიკის ზრდის პროგნოზი სრული 1%-ით 3.5-დან 4.5%-მდე გაზარდეს. სტანდარტ & პუორსი მიიჩნევს, რომ 2018-2020 წლებში საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპი საშუალოდ 4%-ის ფარგლებში იქნება. 2018-2020-ის ჩათვლით შესაშური დიპლომატია არის ნებისმიერი მიმართულებით გადასახედად აი ამ საშუალო 4%-იანის გამოსაყვანად. სტანდარტ & პუორს გლობალ რეიტინგის განმარტებით სტაბილური ასახავს მოლოდინს, რომ მომდევნო 12 თვეში საქართველოს მთავრობის წმინდა ვალი მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში 40%-ზე დასტაბილურდება, ასევე მიმდინარე ანგარიშის მნიშვნელოვანი დეფიციტი პირდაპირი უცხოური ინვესტიციებით დაფინანსდება. ჩვენც იგივეს იმედი გვაქვს და ყველაფერს გავაკეთებთ ამისთვის. საერთაშორისო რეიტინგები ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვისაც და კომპანიებისთვისაც, რომელსაც სააგენტოები დამოუკიდებლადაც აფასებენ და აქვეყნებენ. საკრედიტო რეიტინგები ინფორმაციას აწვის უამრავ კრედიტორს თუ ინვესტორს დაბანდებული საშუალებების რისკიანობაზე, ბანკისთვის რეიტინგი გავლენას ახდენს ასევე კაპიტალის სუამაზე და შესაბამისად განსაზღვრავს ამ კაპიტალის ღირებულებაზე. აი მენეჯმენტისა და საზოგადოებისთვის საკრედიტო რეიტინგები გამოიყენება როგორც მოცემული ბანკის წარმატებულობის ერთ-ერთი ინდიკატორი. სოჭვის არც ამ ნაწილში უჭირს დიდად ჩვენს კოლეგებს ბიჯეო ჯგუფში და არც დაგეგმილი დემერჯინგის ეგრეთ წოდებული გაყოფის პროცედურებიც შეფერხებულა. ქვეყნის წამყვანი საბანკო საინვესტიციო ჯგუფი მესამე კვარტლის შედეგებს აქვეყნებს. გადასახადების გადახდამდე ჯგუფის ჯამური მოგება მესამე კვარტალში 123 მილიონი ლარი გახლდათ. ანუ 18.1%-ით ნაკლები ვიდრე შარშან, ამასთან 9 თვეში მოგება 24%-ზე მეტად არის გაზრდილი და 364 მილიონ 400.000 ლარს აჭარბებს, კვეთრად 23.7%-ით, ანუ თითქმის 14 მილიარდ ლარამდე გაიზარდა 9 თვის მაჩვენებლების აქტივების მოცულობაც. ბიჯეომ საბანკო ბიზნესში მნიშვნელოვანი ზრდა მიიღო, საქართველოს ბანკის შემოსავლები 9 თვეში 18.1%-ით არის გაზრდილი. თითქმის 650 მილიონ ლარამდე, მესამე კვარტალში ბანკმა რეკორდული 223 მილიონი ლარის შემოსავალი მიიღო. ამავე პერიოდში ბანკმა თითქმის 92 მილიონიანი მოგებაც მიითვალა, 9 თვეში კი 263 მილიონი. როგორც ცნობილია, 2018 წლის პირველი ნახევრისთვის ბიჯეო საბანკო და საინვესტიციო ბიზნესების გაყოფისთვის ემზადება და ლონდონის საფონდო ბირჟაზე უკვე ორი დამოუკიდებელი კომპანიის სახით იქნება წარმოდგენილი. მცირედი ამონარიდი ჯგუფის ხელმძღვანელი მიიჩნევს, რომ ორივე მიმართულება, როგორც საბანკო, ასევე საინვესტიციო, ისინი ლიდერები არიან თავის სფეროში, სპეციალური სტრატეგიული და ეკონომიკური მახასიათებლებით, ასევე საკმაოდ ძლიერი მმართველი გუნდით. ირაკლი გილაური ვარაუდობს, რომ გაყოფა ორივე მიმართულებას სარგებელს მოუტანს და მეტ მოქნილობას შეძენს კაპიტალის და ადამიანური რესურსის მართვის და გადაწყვეტილების სისრულეში მოყვანა, ასევე საბანკო და საინვესტიციო მიმართულებები თავს არიდებენ ინტერესს და კონფლიქტსაც. სხვათა შორის ანგარიშის წარდგენისას ბიჯეო ჯგუფისთვის გუშინდელი დღე საკმაოდ დატვირთული გამოდგა. 9-ში დილიდან ინვესტორთან ყოველწლიური შეხვედრა შედგა, რომელსაც სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული ინვესტორები ესწრებოდნენ.
სტუმრებისთვის პრეზენტაცია საქართველოს ეკონომიკური ტენდენციებისა და სამთავრობო რეფორმების შესახებ ფინანსთა მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმაც გააკეთა. მისი თქმით, ეკონომიკური ტენდენციების უფრო ხელსაყრელმა განვითარებამ მთავრობა საშუალება მისცა 2017 წლის რეალური ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 4%-დან 4.7%-მდე გაეზარდა. მინდა გითხრათ, რომ აღნიშნულ ასეთ ზრდაზე საუბარი არ უჭირთ არც საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფში, რომელმაც 9 თვის მონაცემები ასევე შეაძრავა, თუმცა Investor Day მათ დღეს აქვს და წარმატებებს უსურვებ კოლეგებს. 9 თვეში ამონაგები 90% არის გაზრდილი და ეს ამონაგები გაიზარდა 550 მილიონ ლარამდე. მოგება გადასახადის გადამხდამდე 26% არის გაზრდილი. ანუ 34 მილიონ 200.000 ლარამდე, კი ბატონო, აღსანიშნავია, რომ მესამე კვარტალში Georgian Healthcare Group-ში გადასახადის გადახდამდე მოგების 5%-იანი კლება აღინიშნა 9 მილიონ 800.000 ლარამდე. ჯგუფის შემოსავლებსა და მოგებაში ზრდის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ფიქსირდება ფარმაცევტულ ბიზნესში, სადაც მესამე კვარტალში შემოსავალი 106 მილიონი ლარი იყო, ანუ 133%-იანი ზრდა, ხოლო 9 თვეში ზრდა 330%-იანია, შემოსავალი კი 328 მილიონი. მოგება გადასახადის გადახდამდე კი 9 თვეში 15 მილიონ 200.000 ლარს შეადგენს. სადაზღვევო ბიზნესში 10%-იანი ზრდა, შემოსავალი 197 მილიონ ლარამდე გაიზარდა. კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი აღნიშნავს, რომ განვლილი 9 თვის განმავლობაში საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფმა გააგრძელა მნიშვნელოვანი საინვესტიციო და ბიზნეს ოპერაციები, მნიშვნელოვანი სამუშაოები ჩატარდა თბილისის რეფერალური საავადმყოფოს და სანსტოუნზეა საუბარი და დეკას, ანუ იგივე ლეჩკომბინატი რეკონსტრუქციისთვის და ორივე მათგანის გახსნა უკვე უახლოეს პერიოდში იგეგმება. კარგი შედეგებისა და საქართველოს ბაზარზე ლიდერობის მიუხედავად მსოფლიო მასშტაბით პირველებს შორის ჯერჯერობით ბევრი გვიკლია, მე წარმატებებს უსურვებ BGO ჯგუფს, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უნიკალური პროცესი მიდის საქართველოს ეკონომიკურ ისტორიაში, რომელიც ნიშნავს გაყოფას აქტივებისა და მართვის პროცედურებისა. მე დარწმუნებული ვარ, ეს ჯგუფი ამ რთულ და ძალიან საინტერესო ამოცანას თავს გაართმევს და ის საინტერესო გამოცდილება ჩაიწერება ქართული ბიზნესის ისტორიაში. ხო და მსოფლიო ეკონომიკაზე და ცოტა ხნით შევიჭიდოთ რა ხდება ყველაზე ძლიერ კომპანიებში, ოღონდ უკვე მსოფლიოს მასშტაბით 2017 წლის წინასწარი მონაცემებით შემოსავლის მიხედვით მსოფლიოში პირველ ადგილზე ამერიკული სუპერმარკეტების ქსელი Walmart-ია. Walmart 2017 წელს 486 მილიარდი დოლარის შემოსავალს მიიღებს და მას ჯამში დასაქმებული ყავს 2.300.000 ადამიანი. 2.300.000 ადამიანი გაცილებით მეტია ვიდრე თუ გინებავთ მთელი საქართველოს სამუშაო ძალა. Walmart-ის წლიური შემოსავალი აღემატება ისეთი ქვეყნების წლიურ შემოსავალსაც კი, როგორც არის ირლანდია, ავსტრია, დანია, ნორვეგია, ჩეხეთი, ისრაელი, ფინეთი, პორტუგალია, აღარ უნდა ჩამოთვლა. Walmart-ზე მეტი შემოსავალი მსოფლიოში კი მხოლოდ 25 ქვეყანას. მეორე ადგილზე ჩინური State Grid-ი გავიდა, რომელიც ელექტროენერგიის წარმოებით და განაწილებით არის დაკავებული. მე-3-მე-4 ადგილებს უკვე ნავთობის და გაზის სექტორში მოქმედი კომპანიები იკავებენ. შემდეგ უკვე კლავს მოდის საავტომობილო ინდუსტრიის წარმომადგენლები, Toyota და Volkswagen-ი. ბოლო 1 წელიწადში ათეულში შემავალი კომპანიებიდან სხვათა შორის ყველაზე მეტად სწორედ Toyota შემოსავალი არის გაზრდილი 7.7%-ით. და Toyota-ც საკმაოდ სერიოზულად ზრდის თავის შემოსავლებს. ამ სიაში ცვლილებებს ალბათ ვერ გამოიწვევს დიდად, მაგრამ აი ირკვევა, რომ სოფლიო მედია ისტორიაში უმსხვილესი გარიგება მწიფდება. კომპანია Walt Disney კიდევ ერთი ამერიკული კომპანიის 21st Century Fox-ის დიდი ნაწილის შეძენას გეგმავს და შეთანხმების შემთხვევაში Walt Disney-ის ეს შენაძენი 30 მილიარდ დოლარამდე დაუჯდება. როგორც Walt Disney-სთან დაახლოებული წყაროები მედიასთან საუბრობენ, Disney არ აპირებს Fox-ის სრულად შეძენას და საინფორმაციო და სპორტულ არხებს დაუტოვებს.
გავრცელებული ინფორმაციით Walt Disney-ის ხელმძღვანელს და Fox-ის მფლობელ News Corporation-ის ხელმძღვანელს Murdoch-ს შორის მოლაპარაკება უკვე რამდენიმე კვირა გრძელდება და დიდი ალბათობით ეს ყველაფერი სავარაუდო გარიგებით დასრულდება. ამ შემთხვევაში კომპანიის კინოინდუსტრია და საერთაშორისო სატელევიზიო არხები Star, Sky, Fox და National Geographic Disney-ის მფლობელობაში მთლიანად გადავა, ხოლო Fox-ის საინფორმაციო და სპორტული მიმართულება ამერიკაში კვლავ დამოუკიდებელი დარჩება. ანალიტიკოსების აზრით, ორი უმსხვილესი მედიის მხრიდან გარიგებაზე საუბარი ბოლო წლებში ტექნოლოგიური გიგანტების გაძლიერებამ გამოიწვია. საუბარია Facebook-ზე, Google-ზე, ანუ იგივე Alphabet-ზე, Amazon-ზე და Netflix-ი მსოფლიო მედიაში მნიშვნელოვან მოთამაშეებად იქცნენ და ისინი წამყვან პოზიციებზე არიან ციფრული ონლაინ მიმართულებით, მათთვის კონკურენციის გაწევა სულ უფრო და უფრო ჭირს ისეთ ტრადიციულ და მსხვილ მედია კომპანიასაც, როგორც მაგალითად 21st Century Fox-ია. ამასობაში შეერთებული შტატების იუსტიციის დეპარტამენტმა სატელეკომუნიკაციო კომპანია AT&T-ს განუცხადა, რომ ტელეკომპანია CNN-ის გაყიდვა მოუწევს, რათა AT&T და Time Warner შორის 85 მილიარდიანი დოლარის ოდენობის შერწყმის გარიგება დამტკიცდეს. AT&T ეწინააღმდეგება CNN-ის გაყიდვას და სადია ტრამპის ადმინისტრაციის წინააღმდეგ სარჩელს ამზადებს. კომპანიაში მიიჩნევენ, რომ შერწყმის აღნიშნული გარიგება ბაზარზე კონკურენციისთვის არანაირ საფრთხეს არ წარმოადგენს. ასე მეორე ვარიანტი ალტერნატიული, რომელიც იუსტიციის დეპარტამენტმა AT&T-ს თავად შესთავაზა, ანუ ჩათვალეთ, რომ ანტიმონოპოლიურმა სამსახურმა დაირექტივის გაყიდვა, რომელიც ასევე მათ მფლობელობაშია, თუმცა კომპანიისთვის ეს ვარიანტიც მიუღებელია. AT&T Media Holding Time Warner-ზე გასულ თუ შეგახსენებთ, რომ საქმე ეხება კომპანიას, რომელმაც Time Warner-ი გასულ წელს არც მეტი არც ნაკლები AT&T-მ 85 მილიარდ 400 მილიონი დოლარად შეიძინა. ასია ჩემო ბატონო, ეხლა ცოტა შევეშვათ საერთაშორისო მედიას და ქართულ მედიას სივრცეში დავბრუნდეთ, რომლისთვისაც კადრები ოკუპირებული აფხაზეთიდან თუნდაც სხვისი გადაღებული ნამდვილად ფუფუნებაა. ეს The Movement TV-ისთვის სპეციალურად გადაღებული კადრებია გაგრიდან. მე მაინც გონია, რომ ეს არის ადგილი, სადაც ჩასვლას შეუძლებს და უბრალოდ ნებისმიერი დროის იქნება ის თავისუფალი თუ დაკავებული ნებისმიერი ქართველი დაგეგმავდა და ინატრებდა. ჩამნაცვლებლად ნამდვილად ვერ გამოდგება, მით უმეტეს აფხაზეთის, მაგრამ US News and World Report-ი საინტერესო სტატისტიკა გვაქვს დილიდან მომზადებული, რომელიც საშობაო არდადეგების გასატარებლად რეიტინგს აქვეყნებს, მან საუკეთესო ქალაქად პრაღა დაასახელა, შეერთებულ შტატებში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ვებგვერდი ასეთ რეიტინგს ყოველწლიურად აქვეყნებს და მოგზაურების გამოხმაურებას შეისწავლის და ანალიზის მიხედვით ადგენენ კიდე შესაბამის რეიტინგს. ჩეხეთის დედაქალაქის ლიდერობაც სწორედ ამ ფაქტმა განაპირობა, რომ ქალაქში ძალიან ბევრი ღირსშესანიშნაობის ნახვა სრულად უფასოდ არის შესაძლებელი. გარდა ამისა, დეკემბერში პრაღაში თითქმის უთოვლია, რაც ევროპის ბევრი ქალაქისთვის დიდ ფუფუნებას წარმოადგენს. პრაღის გარდა US News and World Report-ის რეიტინგში საშობაო არდადეგების გასატარებლად ყველაზე სასურველი ქალაქის ტოპ-ათეულში მოხვდნენ ლონდონი, ციურიხი, ნიუ-იორკი, მიუნხენი, ედინბურგი და ამსტერდამი. ამ სიის გადასამოწმებლად უვიზო შესაძლებლობის გამოყენება ამ საახალწლოდ ურიგო არ იქნება. ყველას გისურვებთ, რომ გქონდეთ იმის საშუალება, რომ აუცილებლად ეწვიოთ ამ ქალაქებს. არსებული სტატისტიკა
მე მაინც გონია რომ ყველაფერს გავაკეთებ საიმისოდ რომ ის წესები რაც ამოქმედა ევროლიბერალიზაციასთან დაკავშირებით არ იქნება დარღვეული თქვენი მხრიდან მით უმეტეს ევროინტეგრაციის მინისტრი მიიჩნევს რომ არც ერთ შემთხვევაში სტატისტიკა არ არის მძიმე და საგანგაშო ნახოთ ყველას გისურვებთ საშუალებას რომ მაქსიმალურად იმოგზაუროთ ევროპაში აი სამაგიეროდ კი ნამდვილად სიამაყით შემიძლია შემოგთავაზოთ შემდეგი ვიდეო ანსამბლმა შავნაბადამ მონაწილეობა სტრასბურგში დემოკრატიის მე-6 მსოფლიო ფორუმის საზეიმო გახსნაში მიიღო ფორუმზე ქართული ჯგუფის და გუნდის გამოსვლა თბილისის პოლიტიკური სწავლების სკოლის ინიციატივითა და ევროპის საბჭოს მიწვევით შედგა შორის ევროპის საბჭოს გვერდზე გუშინ აიტვირთა როგორც ჩემო კოლეგამ ანა ლაპიაშვილმა მიმანიშნა დაახლოებით 5-6 წუთიანი ვიდეო სადაც რამდენიმე ქართული სიმღერა არის ატვირთული მიტყობა ევროპელები ტკბებიან მათ უკვე მათ ცხადია ისინი ვინც არიციან ქართული პოლიფონიის შესანიშნავი ჰანგებით და სიმღერებით და ეს არ არის სრულად ყველაფერი, რასაც ჩვენ გთავაზობთ საქმიან დილაში, მოდი ვნახოთ გადაცემის ანონსი. 10 ნოემბერს დილას საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ. ნათია საბუტაშვილი, გენეტიკური კვლევის ცენტრის ალელის დირექტორი, გიორგი ხარებავა, ამავე ცენტრის სამეცნიერო დირექტორი, ნილონ გურაშვილის სტუმარი პაატარადიანი სამედიცინო ტურიზმის საერთაშორისო ექსპერტი იქნება. შემოგვიერთდება გოგა მელიქიძე, გალტენ-ტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი. მას პინძლობთ თამაზ დაუშვილს, დიოს აღმასრულებელ დირექტორს. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა, ტევ პირველზე. ბიჯეო ჯგუფის გარდა ფინანსთა მინისტრის შეხვედრა საქართველოს ბიზნეს ასოციაციასთან შედგა დიმიტრი ქუმსიშვილმა ასოციაციის წევრებს ასევე საქართველოს ეკონომიკური მდგომარეობის რეფორმების მიმდინარეობისა და სამომავლო გადაწყვეტილებებისა და პროგნოზების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტო აწარმოეს საქართველოში ინვესტიციის მიმართულების წარმომადგენლებმა ლისაბონში ვებ სამით 2017-ში მიიღეს მონაწილეობა. ქართული წარმოების სათვალეების ბრენდი ბროსიუერი სტრატეგიას ცვლის და ევროპის ნაცვლად რეგიონის ქვეყნებში აქტიურდება ხის სათვალეების მწარმოებელი კომპანიის ახალი სტრატეგია. და თბილისის მერის დავით ნარმანიას განცხადებით 2014 წლიდან 2017 წლის ბოლომდე დედაქალაქში 700,000-ზე მეტი მცენარე დაირგო. ამის შესახებ ნარმანიამ თბილისის მთავრობის დომაზე თქვა, რომელსაც პირადად ბოლოჯერ უხელმძღვანელა, მან მერობის 3-წლიანი პერიოდი შეაჯამა. ჩვენთვის ეს საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა დავით ნარმანიამ ასევე ძალიან ბევრი სხვა პროექტი აღნიშნა, რომელზეც ეხლა უკვე ანა ლაპიაშვილი შემეხიტება და დამეხმარება დავით ნარმანიას და სხვა სიახლეების წარმოდგენაში. ანა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი. თბილისის ჯერ ისევ მოქმედი მერი სანამ დღეს კახაკალაძე ოფიციალურად წარადგენს მის გუნდს და ორშაბათიდან უკვე მუშაობა შეუდგება. დღეს საზოგადოება შესთავაზებს პრინციპში ანგარიშს, რომელიც მან მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, რაც ის თბილისის მერიას ხელმძღვანელობდა, როგორც თავად ამბობს, სრულად განახორციელა. მისი მტკიცებით, ჟანსაღი და კომფორტული საცხოვრებელი გარემოს შექმნის მიზნით 3 წლის განმავლობაში 196 ახალი სკვერი მოეწყო და რეაბილიტაცია 463-ს ჩაუტარდა. როგორც ნარმანია ამბობს, თბილისის მერიამ შეიძინა
აღადგინა 12870 ნაგავშემკრები კონტეინერი და 48 ერთეული მძიმე ტექნიკა. ამასთან ენერგოეფექტურობის ნაწილში სხვადასხვა ლოკაციაზე დამონტაჟდა 2284 ცალი LED სანათი და განახლდა თბილისის ანძა. ნარმანია შემაჯამებელ და ვრცელ ანგარიშს, როგორც გითხარით, დღეს წარადგენს 2014-2017 წლების მოცულობით. ეს უკვე მედიისთვის გაკეთდება. თბილისის ამჟამინდელ და ცოტა ხანში ძალიან მანე უკვე ყოფილ მერს, რა თქმა უნდა, იქნება ძალიან ბევრ საკითხზე ყურადღება გამახვილებული, თუმცა ჩვენ შევეცდებით, რომ საკმაოდ კომპაქტურად და სრული მოცულობით შევთავაზოთ საქმიანი დილის მაყურებელს და რა თქმა უნდა, დავიწყებთ უკვე ახლად არჩეული მერის კახა კალაძის მიერ წამოყენებული პროგრამის მონიტორინგს და პარალელურად თვალისდევნებას რა ხდება დედაქალაქის მერიაში. იცი, როგორი შთაბეჭდილება მრჩება, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ინტერვიუ შედგა მანამ დათო ნარმანიასთან, სიღრმისეულად გარკვევა მისი არასრული მმართველობის, ანუ გულისხმობ არასრული მას ცოტა დრო ქონდა ზოგადად კანონით გათვალისწინებულ ვადასთან. იყო ძალიან ბევრი უმძიმესი პერიოდი, რომელსაც მიუხედავად იმისა, რომ ეს უმძიმესი პოზიცია არც ერთ მერს არ უსურვებ ის, რაც მოხდა გულისხმობ თბილისში ტრაგედია ასტიქიიდან გამომდინარე, რამაც ადამიანების საკმაოდ სქორპლიც მოგვიტანა მიღმა იმისა, რომ სტრუქტურული ზარალი იყო ასეულობით მილიონი, მაგრამ არის რაღაცა გარკვეული დეტალები, რაშიც ალბათ უნდა ჩავიხედოთ. ჩვენთვის ცხადია, საინტერესოა, სად გააგრძელებს საქმიანობას დავით ნარმანია. ხო, ეს სხვათა შორის ჯერაც არ არის ცნობილი. ხო, მაგრამ მე მაინც გონია, რომ აი ზუსტად მაგ ლოკაციაზე, სადაც ეხლა შენი მყოფები, ეს მისთვის გამორჩეული ადგილია, მასი კარგად გამოსდის პრეზენტაციები საიმისოთ, რომ ერთი დღე ჩვენ სრულად დაუთმოთ, აც უკვე არა თბილისის მერის რანგში ყოფ დავით ნარმანიას და უახლოეს მომავალში, მას შემდეგ, რაც კახი კალაძეს მანდატი სრულად შევა ლეგიტიმაციაში, თბილისის არჩეული მერისა, მოვიწვიოთ და ვისაუბროთ ჭეშმარიტ ღმერთზე. აქეთ დავალოდოთ უკვე ყოფილ მერ დავით ნარმანიას საქმიანი დილის სტუდიაში. ვფიქრობ, ეს კარგი ინფორმაციის შემკრები აღმოჩნდება იმისთვის, რომ გავიგოთ რა ხდება უკვე ახალ მერს თბილისის მერიაში და საერთოდ დედაქალაქში რა გამოწვევები და პრობლემები იქნება და როგორ აპირებს ამ ყველაფრის მოგვარებას ჩვენი მაყურებელი, რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად მიადევნებს თვალს. ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებთ, საინტერესო პერსპექტივა ნამდვილად, წინ კი ბიზნეს სიახლეები გველდება და რამდენიმე წამში ვართ ეთერში. ფინანსთა მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრებს საქართველოს ეკონომიკური მდგომარეობის, რეფორმების, მიმდინარეობის და სამომავლო გადაწყვეტილებებისა და პროგნოზების შესახებ დეტალური ინფორმაცია დახურულ კარს მიღმა გამართულ შეხვედრაზე მიაწოდა. შეხვედრას ასოციაციის რამდენიმე ათეული წარმომადგენელი ესწრებოდა. აღინიშნა, რომ ბიზნესი საკმაოდ ოპტიმისტურად უყურებს პროგნოზებს საქართველოს ეკონომიკური ზრდის შესახებ. ასევე დადებითად შეფასდა ის გარემოება, რომ შეხვედრები სხვადასხვა აქტუალურ საკითხზე პირველ ვიცე-პრემიერთან რეგულარულად ტარდება, ასევე ყურადღება გამახვილდა 2018 წლის საბიუჯეტო პრიორიტეტებზე და საგადასახადო კანონმდებლობაზე, მიმდინარე ფისკალურ და სტრუქტურულ რეფორმებზე, მათ შორის საპენსიო სქემის და კაპიტალის ბაზრის განვითარების მიმართულებით. ყურადღება საჯარო კერძო პარტნიორობის საკანონმდებლო ჩარჩოზეც გაკეთდა, რომელიც ამ დროისათვის განხილვის პროცესშია. ბიზნეს ასოციაცია საქართველოს ყველაზე მსხვილი ბიზნესს გაერთიანება და შესაბამისად წარმოდგენილი წევრების რაოდენობა საკმაოდ ბევრი იყო. საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდი, ენერგეტიკის კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროებთან ერთად ბორჯომის მუნიციპალიტეტის მინერალური წყლის პარკში მდებარე ჰიდროელექტროსადგურის რეაბილიტაციის პროექტში იღებს მონაწილეობას. ამ პროექტის ინდუსტრიული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მინიჭების შემდეგ დღის წესრიგში უკვე მისი აღდგენის საკითხი დადგა. ბორჯომის ჰიდროელექტროსადგური ქვეყანაში პირველ ჰიდროელექტროსადგურს წარმოადგენს და ის 1898 წელს არის ამუშავებული. სადგური აღჭურვილი იყო ორი პელტონის ტიპის ტურბინით, ჯამურად 103 კილოვატი დადგმული სიმძლავრით. ისტორიულმა ჰიდროელექტროსადგურმა კი ელექტროენერგიის გამომუშავება ჯერ კიდევ 1950 წელს დაიწყო.
ბათუმის 2018 წლის ბიუჯეტი პირველადი პროექტის მიხედვით 146.121.000 ლარით განისაზღვრა, რაც 2017 წლის ფაქტობრივ ბიუჯეტთან შედარებით დაახლოებით 21 მილიონი ლარით არის შემცირებული. როგორც ბათუმის მერიაში განმარტავენ, 2018 წლისათვის მიმდინარე წელთან შედარებით ბიუჯეტის შემცირება ძირითადად ინფრასტრუქტურულ ნაწილში იგეგმება, რაც შეეხება ბიუროკრატიულ ხარჯს, ის 2017 წელს 2018 წლის დონეზე შენარჩუნდება. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ მიმდინარე წელს წინა წელთან შედარებით ბათუმის მერიამ ბიუროკრატიული ხარჯები 10%-ით შეამცირა. როგორც მერიაში განმარტავენ, 2018 წლის ბიუჯეტით გათვალისწინებული 146.121.000 ლარი, ეს არის პირველადი მონაცემები და ის შემდეგ ეტაპზე შესაძლოა გაიზარდოს კიდეც. ირკვევა, რომ პროგრამის დაფინანსება 2018 წელს წლევანდელთან შედარებით 500.000 ლარით გაიზრდება, 2018 წლის ჯანმრთელობის დაცვის პროგრამაზე კი 4.014.900 ლარი იქნება გათვალისწინებული, სპეციალური პროგრამებისათვის 8 მილიონზე მეტი ლარი დაფინანსება განისაზღვრა. ანაკლია სითიმ კი ციურიხში გამართა შეხვედრები კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი და სხვა წარმომადგენლები სამხრეთ კავკასიის ბიზნეს კონფერენციას ესწრებოდნენ. კონფერენციას სახელწოდებით სამხრეთ კავკასია, საქართველო, აზერბაიჯანი, სომხეთი, ახლო აღმოსავლეთის გზაჯვარედინი, ტრანსპორტის, ენერგეტიკის, ვაჭრობის სფეროში ახალი კონტაქტების და თანამშრომლობისათვის ახალი იდეების მოძიებას ეძღვნება. ამ კონფერენციაზე სიტყვით ქეთი ბოჭორიშვილი გამოვიდა. საკუთარ პრეზენტაციაში მან ანაკლია სატრანსპორტო და ბიზნეს ჰაბი ევროპასა და ცენტრალურ აზიას შორის გაამახვილა ყურადღება და ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის და ქალაქ ანაკლის პროექტის მნიშვნელობაზე და არსებულ შესაძლებლობებზე ისაუბრა. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტო საწარმოო საქართველოში ინვესტიციის მიმართულებით წარმომადგენლები კი პორტუგალიაში იყვნენ, სადაც ლისაბონში გამართულ მასშტაბურ კონფერენციას Web Summit 2017-ს ესწრებოდნენ. ღონისძიება 6-დან 9 ნოემბრის ჩათვლით იყო გათვალისწინებული და 160-ზე მეტი ქვეყნიდან 60,000-მდე მონაწილე ესწრებოდა, რაც მნიშვნელოვანი ბიზნეს კავშირების დამყარებისთვის იყო ხელსაყრელი. გამოფენის პირველ დღეს სააგენტოს აწარმოო საქართველოში წარმომადგენლებმა Web Summit-ის ფარგლებში დაგეგმილ ღონისძიებებშიც მიიღეს მონაწილეობა, რომელიც პანელურ დისკუსიებს ბიზნეს გარემოსა და ეკოსისტემასთან დაკავშირებულ გამოწვევებზე მსჯელობას ითვალისწინებდა. რეგიონში სერვისის გასაუმჯობესებლად აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი ტრენინგებს და კონსულტაციებს აგრძელებს. ამჯერად ტურიზმის განვითარების სკოლის ფარგლებში ტრენინგი მიმტანებისთვის და დასუფთავების სამსახურის თანამშრომლებისთვის ჩატარდა. რეგიონში მოქმედი გამოცდილი პრაქტიკოსი ტრენერები კი კოლეგებს სტუმრის მომსახურებისა და მაღალი სერვისის შეთავაზების საერთაშორისო სტანდარტებს აცნობდნენ. ქარელის ხილის პროდუქცია გერმანიასა და ჰოლანდიაში გაიგზავნა. კომპანიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ პროდუქცია რუსეთშიც გაგზავნეს. პირველ ეტაპზე საუბარია საცდელ პარტიებზე, რომელთა განთავსებაც უცხოურ ბაზრებზე სულ რამდენიმე კვირის წინ მოხდა. როგორც თამარ რაზმაძე აღნიშნავს, ქარელის ხილის პროდუქციაზე დაინტერესება ამერიკიდანაც არის და პარალელურად კომპანია მუშაობს დიდი ბრიტანეთის და დუბაის ბაზრებზე შესასვლელად. ქართული წარმოების სათვალეების ბრენდი Bros Area-ის სტრატეგიას ცვლის და ევროპის ნაცვლად უკვე რეგიონის ქვეყნებში აქტიურდება. ბიზნეს მედია საქართველოსთან ხის სათვალეების კომპანიის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა აღნიშნა, რომ წლის ბოლომდე ქართული სათვალეები აზერბაიჯანში და რუსეთში გაიყიდება. რეგიონის ქვეყნებში გასვლა და ფეხის მოკიდება ბევრად მარტივია, ვიდრე სხვაგან, მით უმეტეს ჩვენაირი სტილის კომპანიისათვის, როდესაც დიდ მასშტაბებზე საუბარი არ გვაქვს, ამბობს ირაკლი გამთენაძე და აღნიშნავს, რომ გასულ წელს კომპანია პროდუქცია გაიტანა ესპანეთში, თუმცა ისინი ამ გაყიდვებით კმაყოფილები არ არიან. ავიაკომპანია ემირატი კი მგზავრებს ახალ მომსახურებას შესთავაზებს. ეს არის სახლში რეგისტრაცია და ბარგის მგზავრების სახლიდან წაღება და აეროპორტში მიტანა. ამის შესახებ არაბიან ბიზნესმა გაავრცელა ინფორმაცია. საომავლოდ კი დაგეგმილია ემირატის თანამშრომელი მგზავრის სახლში სკანერის აპარატით მისვლა და მგზავრის საპასპორტო მონაცემებით ბაზაში შეყვანა. მას რეგისტრაცია სახლშივე გაატარებენ და ჩასხდომის ბარათსაც ამოუბეჭდავენ. შესაბამისად მგზავრს აღარ მოუწევს ზრუნვა ბარგის აეროპორტში მიტანაზე და ჩაბარებამდე.
ველოდები, როდის მიაკითხავს თვითმფრინავის სახლში მგზავრს. გამოცემა Airline Ratings.com კი 2018 წლის საუკეთესო ავიახაზების რეიტინგს აქვეყნებს, რომელიც სხვადასხვა კრიტერიუმის გათვალისწინებით დგინდება და შეთავაზების მრავალფეროვნებით, უსაფრთხოების მაღალი დონით, მგზავრთა კარგი გამოხმაურებებით, ფლოტის ასაკით, მოგებით, პრემიუმ ეკონომიურ ბილეთებზე ხილმისაწვდომობით და საინვესტიციო რეიტინგით, ასევე გარემოს დაცვით და პერსონალის ყურადღებით გამოირჩევა. კრიტერიუმებში შორის ხდება ასევე სერიოზული ინციდენტების არარსებობა, ინდუსტრიაში ინოვაციები და გარდა ამისა აუცილებელი პირობა, რომ საჰაერო გადამზიდავი 50 უმსხვილეს კორპორაციას შორის უნდა იყოს. Airline Ratings.com-ის მიხედვით მსოფლიოს 10 საუკეთესო ავიაკომპანიის რეიტინგი კი ასეთია: Air New Zealand, Qantas, Singapore Airlines, Virgin Australia, Virgin Atlantic Airways, Etihad Airways, All Nippon Airways, Korean Air, Cathay Pacific და Japan Airlines. ეს ყველა ავიაკომპანია ქართულ ბაზარზე რო შემოვიდეს, მე მგონი საინტერესო ამბები გველოდება წინ. თუმცა ჯერ დრო არის, რომ გადავხედოთ რა ფასად შეგვეძლება ლარში ამ ავიაკომპანიების მომსახურების სარგებლობა და გავიგოთ ვალუტის კურსი, რომელსაც უკვე გიორგი გაგოცნობს. დოლარმა კლავდათმო, უბრალოდ ლარმა კლავდათმო ენა მიღება. პოზიციები, დოლარი გამყარებულია, მან 2 ლარი და 64 თეთრი შეადგინა, ცვლილება თითქმის ერთ-ერთიანი იყო. სიმყარეს ინარჩუნებს ევროც, მისი ფასი 3 ლარი და 6 თეთრია, თითქმის თეთრნახევრით გაიუმჯობესა ევრომ ლარის ლართან წყვილში პოზიცია. ლირას შესაძენად უკვე 69 თეთრი დაგჭირდება, ფუნტ სტერლინგისა კი 3 ლარი და 45 თეთრი. იგივე Standard & Poor's ითაც დავიწყეთ საუბარი, ვარაუდობს სავალუტო რეზერვების ზრდას, საქართველოს სავალუტო რეზერვების ზრდას 3.5 მილიარდამდე, ვფიქრობთ მოქნილი გაცვლითი კურსის არსებობამ, რომელიც მხარდაჭერილია ეროვნული ბანკის მიერ, ხელი შეუწყოს საქართველოს სწრაფ ადაპტაციას გარე ფაქტორებთან. აცხადებს Standard & Poor's, რომელმაც რამდენიმე დღის წინ საქართველოს საკრედიტო რეიტინგი BB- დაუდასტურა. სააგენტოს ექსპერტები დადებითად აფასებენ ლარის გაცვლითი კურსის მიმართ ეროვნული ბანკის პოლიტიკას და აღნიშნავენ, რომ სები არ ცდილობდა სისტემატურად მოეხდინა ლარის კურსის დაჭერა და შედეგად უცხოური ვალუტის რეზერვები დარჩა სტაბილურ ნიშნულზე. ჩვენი პროგნოზით ეროვნული ბანკის სავალუტო რეზერვები 2020 წლისთვის გაიზრდება 3.5 მილიარდამდე, არსებული 3 მილიარდიდან, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის 20%-ის ეკვივალენტი გახლავთ, აცხადებს Standard & Poor's-ის წარმომადგენელი და ის, რომ ზედაპირული შიდა კაპიტალის ბაზარი, ისევე როგორც დეპოზიტებისა და სესხების შედარებით მაღალი დოლარიზაცია აფერხებს ეროვნული ბანკის შესაძლებლობებს შიდა სავალუტო პირობებზე გავლენა მოახდინოს. და მიუხედავად ამისა, Standard & Poor's აცხადებს, რომ არსებობს პოტენციალი საქართველოს მონეტარული პოლიტიკის ეფექტიანობის გაუმჯობესებისა, რასაც ხელისუფლების მიერ დედოლარიზაციაზე ფოკუსირება, ადგილობრივი ვალუტის სასესხო კაპიტალის ბაზრის პოპულარიზაცია და შიდა საბანკო სისტემის გაძლიერებული ლიკვიდურობის უზრუნველყოფა განაპირობებს. ეს არის Standard & Poor's-ის არა პროგნოზი, არამედ ანალიტიკა. პროგნოზი კი გველის ეხლა გარემოს ეროვნული სააგენტო და მათი ინფორმაცია ამინდის პროგნოზთან დაკავშირებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გარემოს ეროვნული სააგენტო კი ამას უფაში გვატყუპინებს, რომ კვლავ წვიმიანი ამინდი გველოდება თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით და ეს ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი და ნოტიო ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება მოსალოდნელი დასავლეთ საქართველოს ზოგიერთ და აღმოსავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონში კი იწვიმებს და ზოგან იქნება ნისლიც. აღმოსავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. სოხუმში უნალექოთ ჩაივლის დღე და 19
გრადუსი იქნება, ბათუმში 20 გრადუსი დაფიქსირდება, ქოფულიეთშიც ანალოგიურად 20 გრადუსია მოსალოდნელი. ქუთაისში იწვიმებს და 20 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა, ზუგდიდში 22, ოზურგეთში 21 და ონში 17 გრადუსი წვიმასთან ერთად. გორშიც იწვიმებს და 16 გრადუსი იქნება, ცხინვალში წვიმა და 15 გრადუსია მოსალოდნელი, მარნეულში 13 გრადუსი, რუსთავშიც 13 გრადუსი იქნება და სხვადასხვა წვიმასთან ერთად ნისლსაც უნდა მოერიდოთ. ახალციხეში 15 გრადუსი დაფიქსირდება, ბორჯომშიც 15 გრადუსი იქნება, ბაკურიანში კი მხოლოდ 11 გრადუსი. ახალქალაქში 10 გრადუსია, ნავარაუდევი, სტეფანწმინდაში 7 გრადუსი და თელავში 13 გრადუსი. თბილისში ღრუბლიანი ამინდია, დღეს მოსალოდნელი იწვიმებს ნისლის ფონზე, იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ჰაერის ტემპერატურა მაქსიმუმ იქნება 13 გრადუსი. და ეს არ შეგვიშლის ჩვენ ხელს, რომ მაღლის დონეზე ჩავატაროთ Forbes-ის იუბილე. დღეს საღამოს მადლობა ანას, ჩვენ გავდივართ რეკლამაზე. დასრულებული არის საქმიანი დილის მხოლოდ და მხოლოდ პროლოგის ნაწილი. სულ რამდენიმე წუთში ძალიან საინტერესო თემით გიბრუნდებით. წარმატებული ისტორია უნდა გაგიზიაროთ და მორიგი ინოვაციური ბიზნესი გაგაცნოთ საქმიანი დილის მაყურებელს. ეს არის გენომის კვლევის ცენტრი ალელი, რომელიც პაციენტებს მოლეკულურ დიაგნოსტიკაზე დაფუძნებულ კვლევებს თავაზობს. ცენტრმა საქმიანობა სულ რამდენიმე თვის წინ დაიწყო და მისი მიზანი საქართველოში თანამედროვე სტანდარტის შესაბამისი დიაგნოსტიკური კვლევების დანერგვაა. გენომის ცენტრში თათია ჩაფიჩაძე და გურამ ხუნდაძე იმყოფებოდნენ და შესაბამისად სიუჟეტიც მოგვიმზადეს. მოდით ნახოთ ერთად მათ მიერ მომზადებული რეპორტაჟი. უკვე რამდენიმე თვეა გენეტიკური კვლევების ცენტრი ალელი ქართულ პაციენტებს მოლეკულურ დიაგნოსტიკაზე დაფუძნებულ კვლევებს თავაზობს, რომელთა საფუძველი დნმ-ისა და რნმ-ის დონეზე ინფორმაციის წაკითხვა. კომპანიის მიზანია საქართველოში დანერგოს ინოვაციური მოლეკულური ტესტები ონკოლოგიის, კარდიოლოგიის, ნეიროლოგიისა და სხვა მიმართულებებით. ეს ინოვაციური სიტყვა გენეტიკური კვლევების მიმართულებით საქართველოში, რადგან ჩვენი მიზანიც სწორედ ეს იყო, ისეთი კვლევები დანერგილიყო, რაც დღესდღეობით არ კეთდებოდა. დღეს რაც გვაქვს რო ყოფილა დაწყობილი, ეს არის სრულად კიბოს გენეტიკა, ანუ ონკოლოგია სხვადასხვა მიმართულებით, ეს არის ფილტვი, ნაწლავი, კანის სიმსივნეები, ფარისებრი ჯირკვლის კიბო, კერდის სიმსივნეები, ასევე უკვე მომდევნო ეტაპზე იგეგმება უროლოგია და თავის ტვინის სიმსივნეების გენეტიკური კვლევები. ალელის მიერ შემუშავებული ინოვაციური სადიაგნოსტიკო პანელები სიმსივნეებში არსებული გენური მუტაციებისა და სხვა ცვლილებების შესახებ არსებულ უახლეს სამეცნიერო ინფორმაციას ემყარება, რაც ექიმებს დიაგნოზის დასმაში, მკურნალობასა და დაავადებების მართვაში ეხმარება. ჩვენს მიერ ხდება ადამიანის სხვადასხვა ბიოლოგიური მასალიდან, ეს იქნება სისხლი, ნერწყვი, პარაფინის ბლოკები და ასე შემდეგ, ოპერაციული მასალა, ხდება დნმ-ის და რნმ-ის გამოყოფა და მასში გენეტიკური ცვლილებების, მუტაციების კვლევა ულტრათანამედროვე მეთოდების გამოყენებით, რომელსაც ახასიათებთ 99%-იანი სიზუსტე. აღნიშნული მეთოდებით კვლევა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ონკოლოგიური დაავადებების მქონე პაციენტებისათვის, მათთვის მკურნალობის სწორი სტრატეგიების შესარჩევად. მოცემული მეთოდი ბოლო წლების განმავლობაში მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში ფართოდ გამოიყენება. სწორედ მისი საშუალებით გინდება ადამიანის წინასწარი განწყობა სხვადასხვა სახის ავთვისებიანი სიმსივნეებისა და გენეტიკურად დეტერმინირებული დაავადებების მიმართ. ჩვენი მეთოდები, რომელსაც აქ ვიყენებთ, ეს არის აბსოლუტური მსოფლიოს სტანდარტების მიხედვით აწყობილი ტექნოლოგია. ეს არის იგივე აპარატურა, იგივე ხელსაწყოები, იგივე რეაქტივები. ჩვენ უკვე მუშაობთ იმაზე, რომ პოსტსაბჭოთა სივრციდანაც კი სხვადასხვა ქვეყნებიდან ტესტები, სადაც ჯერ არ არის ეს ტესტები დანერგილი, გამოიგზავნოს აქ და ჩვენ გავუწიოთ მათ მომსახურეობა. ალელი ბიოლოგების, ბიოინფორმატიკოსებისა და ონკოლოგებისაგან შემდგარ მეცნიერთა ჯგუფს წარმოადგენს, რომლებიც გენური კვლევების მიმართულებით ქართველი ექიმების თეორიული ცოდნის გაღრმავებაზეც მუშაობენ. ამ ყველაფრის შესახებ შეიძლება ბევრი უცხო ტერმინი შეგვხვდათ, მაგრამ დაერწმუნებული ვარ, სრულად ნათლად, ცხადად, ყოველთვის გასაგებად და რა თქმა უნდა საჭიროდ ისაუბრებენ ჩვენი სტუმრები. ნათია ცაბუტაშვილი, გენეტიკური კვლევის ცენტრის ალელის დირექტორი და ამავე გენეტიკური კვლევის ცენტრის სამეცნიერო დირექტორი გიორგი ხარებავა გსტუმრობენ საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად დილიდან. ნათია, თუ უკაცრავად თქვენს პირველ ინტერვიუში რაც მოვისმინე, ალელი უნდა ყოფილიყო გამორჩეული ჩვენს ენაზე ამ გადაცემის ფორმატში არის კონკურენტული უპირატესობაც.
ჯერ გამორჩეულობა მაინტერესებს და შემდეგ უკვე გადავალ რამ შეგაქმნევინათ ალელი. დარწმუნებული ვარ, რომ არსებობენ კონკურენტები, ალბათ საზღვარგარეთაც, უფრო მეტად და მიზეზები მაინტერესებს ამ უპირატესობისა. დიახ. პირველ რიგში დიდ მადლობას მოგახსენებთ ინტერესისთვის და ჩვენი მოწვევისთვის. ალელი დავიწყებთ თქვენს პირველ შეკითხვაზე პასუხის გაცემას. ინოვაციური სიტყვა არის მართლაც ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე შემიძლია ვთქვა საქართველოში, რადგან მსგავს ტექნიკაზე დაფუძნებული კვლევები დღესდღეობით საქართველოში არ კეთდებოდა. შესაბამისი პრობლემების განხილვას არ დავიწყებთ, არ დავიწყებ პრობლემების განხილვას თუ რატომ არ კეთდებოდა, რა იყო მისი მიზეზი. შეიძლება არ ყავდა შესაბამისი სპეციალისტების ისეთი ჯგუფი, რომლებიც იმუშავებდნენ და აიღებდნენ ასეთ პასუხისმგებლობას. დღეს მსოფლიოში ძალიან პოპულარული არის პერსონალიზირებული მედიცინა, თითოეულ ადამიანზე გათვლილი, ინდივიდუალურად მორგებული მკურნალობა, რისი საფუძველიც სწორად ასეთი კვლევების დანერგვა არის. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვთვლით, რომ ინოვაციური სიტყვა იყო საქართველოში და რაც შეეხება პირველობას და კონკურენტუნარიანობას ამ ეტაპზე არ ყავს საქართველოში. დიახ, ბევრი კონკურენტები საქართველოში, მაგრამ თუ იქნებიან, ჩვენ პირიქით გაგვიხარდება, იმიტომ რომ ეს არის ძალიან საჭირო ზოგადად ერისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. ბევრი ესეთი ორგანიზაცია. ალელის შექმნამდე ადამიანები, ვინც დაინტერესდებოდნენ ამ თემით, გამოდის, რომ მათ უწევდათ მიემართათ უცხო ქვეყნების სერვისისათვის, ასეა? დღეს ალელის შექმნამდე ზუსტად ასე იყო. არსებობდა რამოდენიმე შუამავალი კომპანია სხვადასხვა ქვეყანას და საქართველოს შორის, როგორც ამერიკას და საქართველოს, ასევე ევროპის სხვადასხვა ქვეყნებს შორის. და მოგეხსენება, ძალიან პოპულარული არის დღეს საქართველოში მედიცინის სხვადასხვა მიმართულებით სამედიცინო ტურიზმი და ერთ-ერთი ძალიან პოპულარული არის და იყო აქამდე სწორედ ასეთი ანალიზების გაგზავნა საზღვარგარეთ. თუ სწორად გავიგე, გამოდის, რომ თქვენ არათუ ტრაფიკი მოაბრუნეთ საქართველოსკენ, არამედ ის, ვინც უცხოეთში მიმართავდა და იცოდა მუდმივი თქვა destination-ების საათ და როგორ უნდა გაკეთებულიყო, მათთვის ახალი ადგილმდებარეობაა საქართველო აღმოჩენილი. ანუ არა მხოლოდ საქართველოს მოქალაქეები. არა მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებისთვის ჩვენ ამ მცირე დროში მოვახდინეთ და კიდევ უფრო მეტად ჩვენი გუნდი ზრუნავს იმაზე, რომ გაიზარდოს ცნობადობა და არა მარტო საქართველოში, ამიერკავკასიისთვისაც ეს იყოს ერთ-ერთი დიდი ცენტრი, რომელიც მზად არის რომ მოემსახუროს. ციფრების და რიცხვების გადაცემა რა სტატისტიკაზეა მაინც საუბარი? ნათია ძალიან უხეშად. გააჩნია რა სტატისტიკა. უცხოელები მაინტერესებს, ანუ ის ვინც თქვენ ამ რამდენიმე თვეში დაახლოებით რა ტენდენცია არის? ამ რამდენიმე თვეში დაინტერესება ძირითადად გამოიწვია მეზობელი ქვეყნებიდან, დიახ, ძირითადად ყველაზე მეტი ინტერესი იყო ის, რომ ჩვენ გვაქვს ონკოჰემატოლოგიის ტესტები და რამოდენიმე ათეულობით არის შემოვიდა სასომხეთიდან და ყაზახეთიდან იყო ასევე საკმაოდ დიდი დაინტერესება ჩვენი ტესტების შესახებ. უახლოეს მომავალში ვგეგმავთ სხვა ქვეყნებთანაც, რა თქმა უნდა, დაკავშირებას. მე მაინტერესებს უკვე ის დეტალები, რომელიც უშუალოდ თქვენს კლიენტებს შეიძლება დაჭირდეთ. რას გულისხმობს, რა მონაცემებს იღებს ადამიანი? ეს არის პოტენციურად სიმსივნის რისკები, სიმსივნის სახეობა, დნმ-ში არსებული თქვა სხვა რისკები, რა იკვეთება იმ ანალიზით, რომლის ჩატარების შესაძლებლობასაც იძლევა ალელი? სწორად აღნიშნეთ, დიახ, ზუსტად ესე იგი, პირველ რიგში ყველაზე ასე ვთქვათ მარტივი ტესტებით რო დავიწყოთ, ამ ტესტების საშუალებით ხდება მიდრეკილებების დადგენა. ეს მიდრეკილებები შეიძლება იყოს რა თქმა უნდა კლინიკურად მნიშვნელოვანი, ანუ დაავადებასთან დაკავშირებული მიდრეკილებები, შეიძლება იყოს ეს აბსოლუტურად ნებისმიერი მიდრეკილება, ეს ქცევასთან დაკავშირებული თუ ზოგადად ადამიანის მეტაბოლიზმთან დაკავშირებული მიდრეკილებები, ეს ყველაფერი შეიძლება დადგინდეს დნმ-ის ანალიზით. ეხლა ჩვენ საწყის ეტაპად, რა თქმა უნდა, ავიღეთ ონკოლოგია ჩვენ ფოკუსად, ანუ ყველაზე ასე ვთქვათ კრიტიკული და ისეთი მძიმე მიმართულება, სადაც ადამიანის სიცოცხლესთან გვაქვს საქმე და ამ შემთხვევაში და გიორგი სამწუხაროდ ძალიან გავრცელებულიც უკვე, იმიტომ რომ ნებისმიერი სტატისტიკა, რაც კი ჩვენ შეგვიძლია მოვიკითხოთ სამედიცინო სფეროში ონკოლოგიური დაავადებების ზრდა
არ ვიცი, სამწუხარო ლიდერობა ფიქსირდება უმძიმეს. დიახ, ძალიან მაღალი ონკოლოგიური დაავადებების რაოდენობა, მე მგონი, ესე იგი, სადღაც NCDC-ის 10,000 იყო ახალი შემთხვევა, მხოლოდ 1 წლის მანძილზე საქართველოს ფარგლებში. ანუ ეს არის საკმაოდ დიდი რიცხვი ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ტესტები ზუსტად, ესე იგი, რას აკეთებს კონკრეტულად ამ დაავადების დიაგნოზის დაზუსტება პირველ რიგში თერაპევტისათვის არის ძალიან კრიტიკული ინფორმაცია იმ თვალსაზრისით, რომ საშუალებას აძლევს შეარჩიოს ზუსტად წამალი, ანუ ეს არის პერსონალიზირებული მედიცინა, თითოეული სიმსივნე იგივე თუნდაც ფილტვის სიმსივნე ან ფარისებრი ჯირკვლის სიმსივნე, ეს ყველა სიმსივნე მართალია ერთი სახელი აქვს ადამიანებში, მაგრამ თითოეულ ადამიანს აქვს უნიკალური. ჩვენი ტესტები ზუსტად ამ უნიკალურობას აჩვენებს ამ სიმსივნეში და ეს კი უკვე საშუალებას იძლევა უნიკალური წამალი დაენიშნოს ამ პიროვნებას, რაც უფრო ეფექტურია და ზუსტად მასზე არის მორგებული. ანუ ეს ის თქვენ ლაბორატორიაში დგინდება? დიახ, ერთ-ერთი გამოსავალი ჩვენი ტესტების არის ის, ზუსტად რომ პერსონალიზირებული წამალი შეირჩეს დაავადებისათვის, ასევე მოხდეს ამ დაავადების პროგნოზირება, ზუსტად, ანუ რამდენად მაღალია იმის შანსი, რომ მოხდეს რეციდივი, რა მოხდეს ქირურგიული ჩარევის მასშტაბების დადგენა, ანუ რამდენად საჭიროა მასშტაბიანი ქირურგიული ჩარევა, ან ნაწილობრივი ქირურგიული ჩარევა, ან რამდენად შეიძლება მოცდა ქირურგიული ჩარევისგან და დაკვირვების რეჟიმში გადაყვანა, შემდეგ იგივე სხიური თერაპიის ძალიან პარამეტრები, რომელიც ჩვენ რაზეც თქვენი კოლეგა საუბრობდა ახლა სიუჟეტში, 99%-იანი სიზუსტით არის? დიახ, თვითონ ტექნიკურად ტესტის სიზუსტე არის ძალიან მაღალი, ეს არის პოლიმერული ჯაჭვური რეაქცია, საკმაოდ ახალი მეთოდი არის. ასე ვთქვათ, კლინიკაში ძალიან ახალია, ბოლო 10 წელია ინერგება და საერთოდ რაც აღმოაჩინეს სულ რაღაც 25 წელია, რაც აღმოჩენილი, ანუ და შემუშავებულია ეს ტექნოლოგია მთელ მსოფლიოში და მისი სიზუსტე არის 99%-ზე მეტი. რამდენობით არის შესაძლებელი განსაზღვრა მიდრეკილებების და საფრთხეების, რომელიც შეიძლება ორგანიზმს ემუქრებოდეს, ანუ რამდენად შესაძლებელია, თქვა დნმ-მა მოგცეს ინფორმაცია საწყის პერიოდში, ანუ ახალგაზრდობისას, თქვა როცა შესაძლოა არის, რომ ეს განვითარება სიმსივნე პაუზ რამდენიმე წლის შემდეგ. დიახ, ესე იგი, ჩვენი მეთოდების საშუალებით ზუსტად შესაძლებელია დადგინდეს ის გენეტიკური ნიშან-თვისებები, ანუ მას მეცნიერულ ენაზე ეწოდება ერთნუკლეოტიდიანი პოლიმორფიზმები, რომელიც ყველა ადამიანს განასხვავებს, ანუ ეს პოლიმორფიზმები ყველას აქვს სხვადასხვაგვარი. ეს პოლიმორფიზმები არ არის არც დადებითი და არც უარყოფითი მკაცრად, რომ ვთქვათ, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც მიდრეკილება ქონდეს გარკვეული დაავადებისადმი, მაგრამ სამაგიეროდ ეს პოლიმორფიზმი ანიჭებდეს ამ ადამიანს რაღაც სხვა უპირატესობას ცხოვრებაში და ანუ ეს არ არის არც ცუდი, არც კარგი, მაგრამ ჩვენი ტესტების საშუალებით ზუსტად ეს შეიძლება გამოვლინდეს და ეს თითქმის ყველა დაავადებაზე არსებობს ასეთი ტესტი. ჩვენ დღესდღეობით რამდენი დაავადებაზე აკეთებთ თქვენ? ჩვენ დღესდღეობით ვაკეთებთ მხოლოდ რამოდენიმე დაავადების შემთხვევაში, ჯერჯერობით, იმიტომ რომ ჩვენ სულ ასე ვთქვათ, რამოდენიმე თვეც არ არის პრინციპში, რაც ოფიციალურად დავიწყეთ ნიმუშების მიღება. ჩვენ ვაკეთებთ რამოდენიმე ძირითად სიმსივნეზე ტესტებს და ონკოჰემატოლოგიურ ტესტებს ამ ეტაპზე და ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად სწრაფად დავნერგოთ ფაქტობრივად მთელი სპექტრი, რაც კი მსოფლიოში არსებობს. ძალიან კარგი პლატფორმა სამედიცინო ტურიზმის განვითარებისათვის, მაგრამ მაინტერესებს, რამდენად არის აუცილებელი უშუალოდ პაციენტის ყოფნა თქვენთან ლაბორატორიაში და რამდენად შეიძლება ნიმუშების, თქვათ, შემოწმება, ამიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ბევრი ამ მიმართულებით. დისტანციურ გულისხმობ? არანაირი პრობლემა არ იქნება, რადგან უშუალოდ პაციენტის მოსვლას არ აქვს ჩვენთვის არანაირი მნიშვნელობა, ჩვენთან თავარი არის ჩვენთვის, რომ მოხდეს მისი ბიოლოგიური მასალა, ანუ სხვადასხვა სახით მიღებული, ეს იქნება ბიოფსიური, ოპერაციის შემდგომი, ოპერაციამდე თუ სხვა მასალა. რამდენიმე თვეა მიუხედავად იმისა, რომ ალელი ამოიქოქა, ეს საკმარისი აღმოჩნდა, რომ თქვენი არსებობა შეემჩნია ჯეოსელს, თქვენი არსებობა შეემჩნია TBC-ის დაჯილდოებაზე, როგორც ნომინანტები ხართ, ერთ-ერთი ნომინანტები ინოვაციურ ბიზნესთან მიმართებაში. ინოვაციურობა, ნათია, თუ სწორად გაიგეთ, ჩემი სწორად თუ ვწდები, გამოარჩევს თქვენს კომპანიას სწორედ იმითი, რომ ჯერჯერობით მარტო ხართ.
არა მარტო ბაზარზე თუ არის იქ რაღაცა სხვა ისეთ ჩვენს კომპანიაში გეტყვით ჩვენი კომპანია არა მარტო მხრივ არის ინოვაციური რომ არ ყავს ბევრი კონკურენტი დღეს ბაზარზე ჩვენთან ხდება ადგილზე ინოვაციური ტესტების შექმნა მსოფლიო გამოცდილებაზე დაყრდნობით რა თქმა უნდა იმიტომ რომ ჩვენ საქმე გვაქვს ადამიანის სიცოცხლესთან ჯანმრთელობასთან და მტკიცებით მედიცინით ხელმძღვანელობთ აი ჩვენ არ ვიგონებთ რაიმე ახალს უბრალოდ ადგილზე ვნერგავთ სხვადასხვა სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტების მიერ შემუშავებულ და დამტკიცებულ გამოცდილებას ბატონი გიორგის და ასევე ჩვენი სხვა გუნდის წევრების წყალობით. გუნდები ძალიან კარგი რესპონდენტები არიან. ერთ-ერთი კომენტარით აი მოხიბლული ვარ. გიორგი, ეს კითხვა. ნიშნავს თუ არა, რომ ალელის პროფილი შეიძლება იყოს საინტერესო ნებისმიერი ადამიანისთვის, რომელსაც არანაირი წუხილები, არანაირი გარეგნული თუ შინაგანი ნიშნები პრობლემისა არ აქვს. შეიძლება თუ არა ალელის ბიზნეს სამედიცინო პროფილი განხილულ იქნას ჯანმრთელი ადამიანისთვის ედგარ პრევენციად, საიმისოდ, რომ მან თავისი ჯანმრთელობა საომავლოდ გადააზღვიოს. მით უმეტეს ისეთი სიზუსტით ალბათობის ტექნოლოგიებიდან და ტესტებიდან გამომდინარე, რასაც ალელი თავის პაციენტებს და კლიენტებს თავაზობს. დიახ, ძალიან კარგი შეკითხვაა, საინტერესო შეკითხვა არის. ზუსტად როგორც აღნიშნე მე, ჩვენ ვცდილობთ რომ გავაფართოვოთ ჩვენი ტესტების სპექტრი და ესეთი ტესტები, რომელიც აბსოლუტურად ჯანმრთელი ადამიანისთვის უზარმაზარ სარგებლოს მოიტანს, რომ მან თავისი ჯანსაღი ცხოვრების წესი სწორად დაგეგმოს, არსებობს და ჩვენ აუცილებლად გვექნება ეს. ეს ეხება აგრეთვე დაუშვათ წონის კონტროლს, იქნება ეს თუ კვების შერჩევას ყველა ადამიანს გააჩნია სხვადასხვა მეტაბოლური მიდრეკილებები, ყველა ადამიანს გააჩნია დაუშვათ სხვადასხვა ქცევითი მიდრეკილებები. ამ ყველაფერის ცოდნა გაძლევს საშუალებას სწორად დაგეგმო შენი ცხოვრება, სწორად დაგეგმო დიეტა, სწორად დაგეგმო შენი ვარჯიში, ანუ სპორტში, ჩვეულებრივ და პროფილაქტიკური მედიცინა სიძვირის მიუხედავად მაინც იაფია ვიდრე რეალური პრობლემის ფონდ. და აქ უკვე მედიცინასთანაც არ გვაქვს საუბარი, ანუ როგორც აღინიშნა ჩვენ გვაქვს აქ ჩვეულებრივ ჯანმრთელ ადამიანთან რომელსაც უნდათ რომ უფრო ჯანმრთელები იყვნენ, უფრო ჯანსაღათი ცხოვრობდნენ, უფრო კარგად იყვნენ და თავისი გენეტიკური კოდი შეისწავლონ და იმის მიხედვით იმოქმედონ რომ მაქსიმალურად ისარგებლონ თავისი ცხოვრების ასე ვთქვათ მონიჭებული ცხოვრებაში მონიჭებული ასე ვთქვათ შესაძლებლობებით აი ესეთი ტესტები არსებობს რომელსაც უახლოეს მომავალში შევთავაზებთ ჩვენს ორივესთან მაქვს კითხვა გამომდინარე იქიდან რომ ალელი მისი დამფუძნებლები მისი გუნდი სამეცნიერო თუ პრაქტიკული მიმართულებით ხედავთ და გავიგეთ რომ ძალიან ინტეგრირებული ხართ მსოფლიო მედიცინასთან და სხვადასხვა მიმართულებებთან რაიმე ახალი ინფორმაცია ხო არ არსებობს მედიკამენტებთან დაკავშირებით, ოღონდ შედარებით დადასტურებული და არა ჭორები, რომელიც ინტერნეტში მრავლად ვრცელდება. რა ეტაპზეა მედიცინას სიმსივნესთან დაკავშირებულ და მის წინააღმდეგ სხვადასხვა მედიკამენტების შემუშავებასთან დაკავშირებით. ანუ ამოვარდება ინფორმაცია, რომ რაღაცა ერთ კონკრეტული იმასთან დაკავშირებით ინკურნება. თქვენ მეტ ინფორმაციას თქობთ, იმიტომ რომ თქვენ იმაზე მნიშვნელოვანი ხართ, ჩემი აზრით დაკავებული, რაც ქართველებმა უნდა გადავლახოთ და ამიტომ უნდა მგონია დავინტერესდეთ ალელით, რომ პრევენცია გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია და ცოდნა საკუთარი თავის და ჯანმრთელობის, ვიდრე საქმეზე რომ იდგება და ამ მავნე ცოტა ქართულ ჩვევას თუ გადავაგდებთ, კარგი იქნება. ნათია, გაგვიახლეთ ინფორმაცია თუ გაქვთ რაიმე ჩემს კითხვაზე. ქართველების ჩვევებზე არ შეგაწოდეთ. პრეპარატებთან დაკავშირებით უახლესი რაც დღეს ხდება მსოფლიოში და პირდაპირ ჩვენ ცენტრზეც აისახება ჩვენს მუშაობაზე, ეს არის წან გიორგის ბრძანა. ანუ უშუალოდ კონკრეტული დაავადების შემთხვევებში კონკრეტულად რა პრეპარატებით უნდა მოხდეს მკურნალობის კურსის ჩატარება. ანუ ამ შემთხვევაში თუნდაც ავიღოთ დღეს რაც გვაქვს საწყობილი, ეს არის კიბოს გენეტიკაზე საუბარი, აქ არის ფილტვის სიმსივნეები, არის ნაწლავის კიბო, კანის კიბო, ფარისებრი ჯირკვალი და ლეიკემიები.
ამ ყველა დაავადების შემთხვევაში ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ გვაქვს ტესტები, რომელიც სწორად განსაზღვრავს ქიმიოთერაპიის კურსი, ყველასთვის გასაგები არის და ცნობილი, რომელი პრეპარატით უნდა მოხდეს მკურნალობა. ამ ადამიანის ორგანიზმს მარტივად რომ ვთქვათ, რამდენად აქვს რეზისტენტობა, ანუ რამდენად აქვს აზრი კონკრეტული პრეპარატის გადასხმას. თან მოგეხსენებათ, პრეპარატები არ არის იაფფასიანი და საუბარი არის საკმაოდ ძვირადღირებულ მკურნალობაზე. ამ შემთხვევაშიც ეს არის უახლესი, რაც არის მტკიცებითი მედიცინით გათვალისწინებული და რაც ჩვენს ცენტრშიც ხორციელდება. გიორგი, ხარ დაამატებით? რა თქმა უნდა, უამრავი პრეპარატებზე ვრცელდება ინფორმაცია, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, რომ საკმაოდ დიდი კვლევები მიმდინარეობს და ეს სიმსივნის პრეპარატები ყოველთვის იყო ესეთი კომენტარების ზუსტად საგანი არა მარტო საქართველოში, არამედ დასავლეთშიც ესე არის, რომ ძალიან დიდი ფული ხარჯებოდა და არ იყო ისეთი შედეგი, რასაც საზოგადოება ელოდება, რომ დაუშვათ სიმსივნე დამარცხდება და გამოჩნდება ესეთი პრეპარატები, რომლებიც გადაჭრის ყველანაირ პრობლემას, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ ამ ბოლო 15 წლის მანძილზე უზარმაზარი პროგრესი მოხდა ამ მიმართულებით და ყოველთვის აი როგორც იტყვიან დრო აჩვენებს დარჩა უკვე გვაქვს ჩვენ უკვე ახალი პრეპარატები მსოფლიოში რომელიც უკვე აღიარებულია და დადასტურებულია და ნაჩვენებია სამეცნიერო კვლევებით რომ რეალურად ზოგიერთი სიმსივნის შემთხვევაში მაგალითად არის ლეიკემიური დაავადებები რომლებიც იკურნება უკვე და სადღაცა 20 წლის წინ ეს დაავადებები ფაქტურად იყო ფატალური და არავითარი საშუალება არ იყო და დღეს ისინი აბსოლუტურად იკურნებიან ამ მიზნობრივი თერაპიით რომლის შერჩევასაც ზუსტად ჩვენი ტესტები ეხმარება გვაქვს ასევე პრეპარატები რომლებიც აბსოლუტურად ზუსტად არის დათვლილი რამდენი თვით და რამდენი წლით ახანგრძლივებს ადამიანის ცხოვრებას ძალიან მძიმე შემთხვევებში და არის რა თქმა უნდა კვლევითი პრეპარატები რომელზეც პასუხის გაცემა ალბათ რამოდენიმე წელიწადში ან თვეების შემთხვევაში იქნება შესაძლებელი ანუ მიდის მუშაობა ამ მიმართულებით და არის საკმაო პროგრესი და ხა ზუსტ ციფრებს ვერ დავასახელებ მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ რაღაცა პერიოდის განმავლობაში ძალიან დიდი რაოდენობით სიმსივნეების დამარცხება შესაძლებელი იქნება ჯეოსელის ბიზნეს ჰაბში განსაკუთრებული მადლობა სტუმრობისთვის ნათია საბუტაშვილს გენეტიკური კვლევის ცენტრის ალელის დირექტორს და გიორგი ხარებავას ამავე ცენტრის სამეცნიერო დირექტორს წარმატებებს გისურვებთ TBC-ის ბიზნეს დაჯილდოებაზე თუმცა დარწმუნებული ვარ რომ დღევანდელი ეთერი მე დავტესტავ ამ ეთერს რამდენად წარმატებული იქნება ალელისთვის თავისი საქმიანობის გასაფართოებლად. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. ყველა ჯანმრთელობას გისურვებთ და მეტ ყურადღება რომ მივაქციოთ ჩვენს ჯანმრთელობას. ჯანმრთელობის თემაზე საუბარი ამით არ მოიწურება. არც დაჯილდოებაზე. არც დაჯილდოებაზე და შესაბამისად მოდი ჯერ გავიდეთ რეკლამაზე და მე დაგიგონდებით. მერია დაუსრულებელი მშენებლობების საკითხის მოგვარებაზე იმუშავებს თვითმმართველობაში გეგმავენ ჩამოაყალიბონ კონკრეტული გეგმა თუ როგორ შეიძლება ამ საკითხის გადაწყვეტა. ჯანდაცვის მინისტრის პასუხი დამსაქმებელთა ასოციაციის შენიშვნაზე შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით. რატომ შემცირდა ენერგეტიკის სექტორში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, რას ამბობენ ენერგეტიკული გაერთიანების სამდივნოს დირექციაში, სულ რამდენიმე წუთში ბიზნეს სიახლეებით ვართ პირდაპირ ეთერში. თვის მდგომარეობით ბიუჯეტის შემოსავლების ნაწილი გადაჭარბებით არის შესრულებული, ამბობს ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე. აგრარულ საკითხთა კომიტეტის ხდომის დაწყებამდე მისი თქმით 95%-ით არის შესრულებული ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილიც. აგრარულ საკითხთა კომიტეტის ხდომაზე ბიუჯეტის შესრულების 9 თვის ანგარიშს უსმენდნენ. გენერალ შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონი ბიუჯეტის შესავსებად შეიქმნა ეს მათი აღქმის პრობლემაა. ასეთი იყო პასუხი დავით სერგეენკოსი დამსაქმებელთა ასოციაციის შენიშვნაზე შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით. მინისტრი განმარტავს, რომ კანონპროექტის პარლამენტში შესვლამდე მისი განხილვა კერძო სექტორის წარმომადგენლებთან არაერთხელ მოხდა და მისი მიზანია, რომ ბიზნესის ასევე დამსაქმებელთა უფლებები დაიცვან.
ნაშრომის უსაფრთხოების ახალი სტანდარტების დასანერგად კი კანონპროექტის საბოლოო ვერსია პარლამენტშია გადაგზავნილი, რომელიც შესაბამისი ნორმების დარღვევისათვის ჯარიმებს ითვალისწინებს 400-დან 7,000 ლარამდე. კანონპროექტი იქამდე სანამ პარლამენტში შევიდოდა დისკუსიისათვის მრავალჯერ იქნა გახსნილი კერძო ბიზნესთან და მათ წარმომადგენლებთან. რა თქმა უნდა, ჩვენ ვეცადეთ, რომ ესეთი ფორმა მოგვენახა, რომელიც პირველ რიგში დასაქმებულის უფლებას დაიცავდა და მათ სიცოცხლის უფლებას პირველ რიგში და რომელიც ნაკლებად დამაზიანებელი იქნებოდა კერძო სექტორისათვის. თუ კი მათ რომელიმე წარმომადგენელს აქვს საფრთხეები, რომ ეს ბიუჯეტის შესავსებად შეიქმნა, პირდაპირ ვიტყვი, რომ ეს მათი ახმის პრობლემა არის ალბათ. რაც შეეხება ჩამონათვალს იმ ინდუსტრიების, რომელზეც გავრცელდება, ჩვენ გვაქვს საერთაშორისო ვალდებულება, რომ 2019 წლიდან უკლებლივ ყველა ინდუსტრიაზე გავრცელდეს, 2018 წელი იქნება გარდამავალი, როდესაც გამოიკვეთება მაღალი რისკის ინდუსტრია. შრომის ინსპექტორები, რომლებიც ახლა ასრულებენ თავის მოვალეობას, მათ აქვს მომზადება გავლილი შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ექსპერტებთან, ისინი სხვა შორის გვესწრებიან ახლა და გადიან საკმაოდ დეტალურ ტრეინინგს და დეტალურ შეფასებას შეძლებენ თუ არა, ანუ საკმაოდ მაღალი თამასა არის მათი მომზადების. ახლად არჩეული მერი კახაკალაძე და ეკონომიკის მინისტრი სამშენებლო და დეველოპერული კომპანიის 30-მდე წარმომადგენელს შეხვდა. დახურულ კარს მიღმა ბიზნესთან ერთ-ერთი მთავარი სასაუბრო თემა შენობა ნაგებობების უსაფრთხოების წესების რეგლამენტს ეხებოდა. შეხვედრის დასრულების შემდეგ კი ახლად არჩეულმა მერმა არა მხოლოდ უსაფრთხოების სტანდარტების გამკაცრებაზე, არამედ სამშენებლო სექტორში ახალი რეგულაციების შესახებ ისაუბრა. მისი თქმით, ბიზნესს შენობა ნაგებობების აშენება სტანდარტიზაციის გეგმის შესაბამისად მოუწევთ. გარკვეული ცვლილებები შედის შენობა ნაგებობების უსაფრთხოების წესებში 51 დადგენილებაში ვამკაცრებთ გარკვეული მიმართულებით, რადგან ადამიანების უსაფრთხოება, მაცხოვრებლების უსაფრთხოება ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება თვითონ ფასადების ნაწილს, წარმოდგენილი იყო დღეს ამ შეხვედრაზე სამშენებლო კომპანიები, დეველოპერები და ისინიც თანხმდებიან და ხარჯს ვიჭერენ ჩვენ მოსაზრებებს ის, რომ აუცილებლად უნდა გავამკაცროთ ამ მიმართულებით, თუნდაც ახალი აშენებული შენობა ნაგებობები უნდა იყოს მოპირკეთებული და არა მხოლოდ შეღებილი, რაც ამახინჯებს და აზიანებს ქალაქის იერსახეს. ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვიმუშავებთ, წარმოვადგენთ კონკრეტულ სტანდარტიზაციას, თუ როგორ ხედავთ ამ ყველაფერს და დარწმუნებული ვარ, ის რაც დღეს ჩვენ ყველას გვაწუხებს, ხო იერსახის ნაწილში მომდევნო წლების განმავლობაში იქნება შეცვლილი და ქალაქი დაიმსგავსება ქალაქს. კალაძემ ასევე თქვა, რომ ხრუშოვკების ჩანაცვლების პროექტზეც იმუშავებს. ის ამბობს, რომ პროექტის განხორციელება შესაძლებელია, რაც შეეხება უკანონო მიშენებებს. ახალი მერის თქმით, ის რაც უკვე დაკანონებულია, მერია კერძო საკუთრებაში ჩარევას ვერ შეძლებს. რაც შეეხება წლების განმავლობაში დაუსრულებელ მშენებლობებს, აღმოჩნდა, რომ თბილისის მერს ამ მიმართულებით გადაწყვეტის კონკრეტული გეგმა უკვე აქვს. სერიოზული პრობლემაა ქალაქისთვის, რამოდენიმე კომპანია არის, ვინც ძირითადად ფლობს ასეთ შენობა ნაგებობებს ქალაქში, ვისაც გარკვეული ფინანსური პრობლემები შეექმნათ, სერიოზული ზიანი მიადგა იმ ადამიანებს, ვისაც ავანსი ჰქონდა გადახდილი და შესაბამისად ჩვენ რა თქმა უნდა დავიწყებთ მუშაობას და ჩამოვაყალიბებთ კონკრეტულ ხედვას, გეგმას თუ რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ეს პრობლემა იქნეს მოგვარებული. ენერგეტიკული გაერთიანების სამდივნოს დირექტორი იანეშ კოპაჩი საქართველოში ენერგეტიკის სექტორში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემცირების მიზეზებზე საუბრობს. მან განაცხადა, რომ საქართველოში არაპროგნოზირებადი გარემო ამ დროისათვის და მისივე თქმით, მას შემდეგ, რაც ბაზრის ლიბერალიზაცია მოხდება, საინვესტიციო გარემო საქართველოში უფრო მიმზიდველი და სტაბილური გახდება. კოპაჩი ასევე მიიჩნევს, რომ გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულებების გაფორმების პრაქტიკა უნდა დასრულდეს, რაც შეცვლის რეფორმა ინვესტორებისათვის. ამის ანალიზი ენერგეტიკის სამინისტროში ამ ეტაპზე ჯერ მიმდინარეობს. 2017 წლის პირველ ნახევარში შეგახსენებთ ენერგეტიკაში თითქმის 26 მილიონი დოლარის მოცულობის ინვესტიცია განხორციელდა, რაც გასული წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელს სამჯერ ჩამორჩება. ეს არის საქსტატის ბოლო მონაცემები. თავარი მიზეზი არის არაპროგნოზირებადი სამართლებრივი ჩარჩო, რომელიც თავისუფალი ენერგეტიკული ბაზრის დასანერგად რეფორმების გატარების შემდეგ დასტაბილურდება. საქართველოს ინვესტიციების მოზიდვის სტიმულირებას ჰიდროენერგეტიკულ პროექტებში გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულებებით ახდენდა. ეს პოლიტიკა უნდა შეიცვალოს. ყველა ინვესტორი თანაბარ პირობებში უნდა იყოს ჩაყენებული. ინვესტიციები ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია.
ჩვენი მიზანია რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად და ეფექტურად ავითვისოთ არსებული ჩვენი ჰიდრორესურსი. შესაბამისად, ამ კუთხით ანალიზი მიდის, რა შეიძლება გამოიწვიოს ამ ცვლილებებმა. კონკურენტული ბაზარი, გამჭვირვალე ფასი, რა თქმა უნდა, კიდევ შეუწყობს ხელს უფრო რომ მოხდეს ინვესტიციები. ნატურალური წვენების რეგლამენტირება სავარაუდოდ მომდევნო წლიდან დაიწყება. საქმის კურსთან ნატურალური წვენების წარმომადგენელმა კომპანია კამპას ხელმძღვანელმა ისაუბრა ამის შესახებ. სანდრო ბუაძის თქმით, წვენების რეგლამენტირება უშუალოდ მათი იდეა იყო და უკვე მომზადებულია რეგლამენტის სამუშაო ვერსია. ის ამბობს, რომ რეგლამენტი ჰარმონიზებულია ევროკავშირის კანონმდებლობასთან და აწესრიგებს ისეთ საკითხებს, როგორიც არის ეტიკეტირება, შიგთავსი მომხმარებლის უფლებები, თამაშის თანაბარი წესები ბაზრის მონაწილეებს შორის. საინვესტიციო ფონდმა გაზელ ფაინანსმა კი სწრაფი კვების ქსელ დეგუსტოში პირველი ინვესტიცია განახორციელა. ინვესტიციის რაოდენობა საერთო ჯამში 700,000 დოლარია. ამასთან გაზელ ფაინანსის ინვესტიციის დახმარებით კომპანიამ ახალი ფილიალი გახსნა. დეგუსტო ამ დროისათვის 5 ფილიალს ფლობს და ქართულ მომხმარებელს ისევ როგორც ევროპულ, ასევე ქართულ კერძებს თავაზობს. განხორციელდა ინვესტიცია ჯამურად 700,000 დოლარის, რომელიც ორ ტრანშად წამოვა და ხელშეგვიწყობს განვითარებაში. ობიექტების რაოდენობის გაზრდაში და ხარისხის სტანდარტის დახვეწაში, წარმოების განვითარებაში და რამოდენიმე მიმართულების დამატებაში წარმოების კუთხით. ეს არის ჩვენი პირველი ინვესტიცია, რომელიც კვების ობიექტების ქსელ დეგუსტოში განვახორციელეთ. ჩვენ გვჯერა, რომ ეს არის ერთ-ერთი წამყვანი ყოველდღიური კვების ობიექტი, რომელიც ქართულ მომხმარებელს თავაზობს ადგილობრივ ჯანსაღსაკვებს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დეგუსტო იქნება ძალიან წარმატებული ბრენდი საქართველოში, რომელიც იმედია გაფართოვდება და საერთაშორისო ბაზარსაც მოიცავს. მოგეხსენებათ, ეს არის ამერიკული ფირმის გაზელ ფაინანსის პირველი ინვესტიცია საქართველოში და რა თქმა უნდა მოხარულები ვართ, რომ ისინი დაინტერესდნენ ქართული ბაზრით. ასევე აღსანიშნავია ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის საინვესტიციო კორპორაცია ოპიკმა საქართველოში დაახლოებით 600 მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელა. აირექსმა საქართველოს მედია პარტნიორობის პროგრამის 2016-17 წლის შედეგები შეაჯამა მრგვალ მაგიდას, როგორც მედიის წარმომადგენლები, ასევე პრესის და ინფორმაციის ატაშე და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი დაესწრნენ. პროგრამის 2 წლიანი შედეგების მიღწევების და გამოწვევების შესახებ გამართული შეხვედრის დეტალებით მარიამ ადამიანის სიუჟეტი ვნახოთ. პროფესიული თვალსაზრისით ამერიკულ ტელევიზიებში ვიზიტი დროში მოგზაურობის ტოლფასია, რომლის ფარგლებშიც შეგიძლიათ ნახოთ თუ როგორი იქნება მომავალი საქართველოს ტელევიზიებში. ამ შესაძლებლობას იძლევა საქართველოს მედია პარტნიორობის პროგრამა, რომელმაც 2016-17 წლები შეაჯამა. შედეგად კი პროგრამაში 2 წლის განმავლობაში მონაწილეობა 3 ქართულმა ტელევიზიამ მიიღო, დაიგეგმა პარტნიორული ვიზიტი და 2 სასწავლო ტური. გაცვლითი ვიზიტის მიზანი კი მედიის განვითარება და მიღებული ცოდნისა თუ გამოცდილების გაზიარების ხელშეწყობა დასახელდა. მოგეხსენებათ, ჩვენ მხარს უჭერთ მედიის განვითარებას საქართველოში. ამერიკის მთავრობა და საელჩო ყოველთვის გამოყოფს გარკვეულ რესურსებს იმისათვის, რომ მედია იყოს თავისუფალი და ღია ქვეყანაში, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია თავისუფალი და სიცოცხლისუნარიანი მედია დემოკრატიული განვითარებისთვის. ეს პროგრამა კი ითვალისწინებს კავშირების პარტნიორობის დამყარებას ამერიკულ რეგიონულ მედიებსა და ქართულ მედიებს შორის, რაც საინტერესოა ორივე მხარისათვის. საქართველოს მედია პარტნიორობის პროგრამის 2017 წლის გამარჯვებული ტელეკომპანია პირველია, ამიტომაც იანვარში წარმომადგენლები გაემგზავრებიან ამერიკაში და წინასწარ შერჩეულ ტელევიზიებში გაევლიან სტაჟირებას. პროგრამები კი უშუალოდ ტელევიზიაზე და უშუალოდ მათ პრობლემებზე იქნება მორგებული. ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩვენი პროგრამის ერთ-ერთი მონაწილეა და უახლოეს თვეებში დაიწყებს უკვე აქტიურ ფაზაში ურთიერთობას თავის ამერიკულ პარტნიორ ტელეკომპანიასთან, რომელიც ფლორიდის შტატის ქალაქ ჯექსონვილში მდებარეობს. თქვენი ტელევიზიის შემთხვევაში ძალიან საინტერესო ტანდემს აქვს ადგილი, ვინაიდან ბიზნეს მედია ჯგუფი არის თქვენ ტელეკომპანიის ეთერში, მათ შევურჩიეთ, ასე ვთქვათ, ორმაგი პარტნიორობა ადგილობრივ გაზეთთან და ტელევიზიასთან ერთად და ბულთმილად ველით შეტეკებს. პროექტის ფარგლებში ხორციელდება რამდენიმე ვიზიტი, როგორც ამერიკიდან საქართველოში, ასევე პირიქით. ეს ყველაფერი კი ემსახურება იმ მიზანს, რომ ქვეყანაში მედია იყოს დამოუკიდებელი, რაც ქვეყნის განვითარების ერთგვარი წინაპირობაა. მადლობა აირექს იმ შესაძლებლობისთვის, რომელიც პირველს კონკრეტულად კი ბიზნეს მედია საქართველოს გუნდს
შანსის სახით ეძლევა გაისად, ზუსტად იანვრის ბოლოდან პირველი ნაკადი იქნება მივლინებული ამერიკის შეერთებულ შტატებში იმ გამოცდილების გასაზიარებლად. რაზეც სიუჟეტში, მარიამ ადამიანის სიუჟეტში იყო საუბარი, ჩვენ ასევე 2018 წელს ველით ჩვენს კოლეგებს შეერთებული შტატებიდან, რომლებიც აქ ადგილზე დაგვეხმარებიან ჩვენი პროფესიული ცოდნის და ყოველდღიურობის დახვეწაში. მოკლედ საკმაოდ საინტერესო ამერიკული წელიწადი არის 2018-ში ბიზნეს მედია საქართველოს. ამასობაში დაბრუნდა თბილისში ნინი ლონგურაშვილი, დაბრუნდა არა ამერიკიდან, მაგრამ დაბრუნდა ქვეყნიდან, რომელიც სამედიცინო ტურიზმში ყველაზე მიმზიდველ სამ ქვეყანას შორის არის, ეს თურქეთია. ქვეყანა, სადაც განსაკუთრებით წარმატებულია ღეროვანი უჯრედებისა და სიმსივნის ქირურგიული მკურნალობა. თურქეთი დაახლოებით 200 პლასტიკური ქირურგით მსოფლიოში მე-9 ადგილზეა. შესაბამის რეიტინგში, ინტერნეტში კი მოძიებული ინფორმაციით 2000 სამედიცინო დაწესებულებიდან 54 Joint Commission International-ის მიერ არის სერტიფიცირებული. ეს მსოფლიო მასშტაბით ამ აკრედიტაციის მქონე 58 ქვეყანას შორის 21 მაჩვენებელია. 2000-ვე კლინიკაში სტუმრობას არ ვიცი რამდენად მოასწრებდა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, სუპერ საინტერესო ამბები ჩამოგვიტანა. ნინი დილომშვიდობის მოგესალმებით და მიხარია რომ კვლავ ხარ ჩვენთან ერთად. დილომშვიდობისა მივესალმები მაყურებელს. 2000 ნამდვილად ვერ გიორგი, მაგრამ ვნახე ერთი და საუკეთესო ჩვენი ვიზიტი სტამბოლში ლივ ჰოსპიტალის გაცნობას ეხებოდა, რომელიც თურქეთის ერთ-ერთ უმსხვილეს კერძო საავადმყოფოების ქსელს წარმოადგენს. ეს არის ჰოსპიტალი, სადაც საკმაოდ დიდია მაჩვენებელი საქართველოსთან ჩასული პაციენტების. სამდღიანი სტამბულური და შეიძლება ითქვას სამგლელი ცხოვრების შემდეგ ჩვენ შევძლებთ მაყურებლისთვის ჩამოგვეტანა მასალა თურქეთში ყოველდღიურად მზარდი მედიცინის შესახებ. მოდი ახლა ვნახოთ სიუჟეტი ჰოსპიტალის შესახებ, შემდეგ კი სტუმართან ერთად დაგებრუნდებით. სტამბოლი წიგნია, წიგნი, რომლის კითხვაც თუ დაიწყე არასოდეს დაამთავრებ, ასე აღწერს ქართველებისთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი მწერალი ორჰან ფამუკი. სტამბოლი ეს არის ქალაქი, რომელსაც სამყაროს მოსახლეობის დიდი ნაწილი მსოფლიოს ქალაქს უწოდებს. ევროპისა და აზიის ამ გზაგასაყარზე დღეს მილიონობით ადამიანი ჩამოდის. სტამბოლი რეგიონში შეხვედრების მთავარ ადგილად არის, ქცეული კულტურათა ერთიანობის სიმბოლოდ განთქმული ადგილი, ვიზიტორების ნაკლებობას არც ერთ სეზონზე უჩევის. თურქეთის მთავრობის საბოლოო პროგნოზით 2018 წლისთვის ქვეყანას 36.2 მილიონი უცხოელი ტურისტი ეყოლება. ეს კი ბიუჯეტს 28.3 მილიარდის შემოსავალს მოუტანს. ტურიზმის სექტორის ერთადერთი მიმართულება, სადაც ბოლო მონაცემებით ზრდა დაფიქსირდა, ეს იყო სამედიცინო ტურიზმი. სხვადასხვა კლინიკები აქ მსოფლიოს თითქმის ყველა წერტილიდან იღებენ პაციენტებს. ჩვენი სტამბოლში ვიზიტიც ერთ-ერთ წამყვან სამედიცინო დაწესებულებას, ლივ ჰოსპიტალს ეხება, რომელიც წარმოადგენს თურქეთში არსებულ ერთ-ერთ უმსხვილეს კერძო საავადმყოფოების ქსელს და წამყვან მოთამაშეს თურქეთისა და მთელი რეგიონის კერძო ჯანდაცვის სექტორში. ლივ ჰოსპიტალი 2013 წლიდან ფუნქციონირებს. ამჟამად ჩვენ სერვის 54 კლინიკის მეშვეობით ვთავაზობთ პაციენტებს. მნიშვნელოვანია ის, რომ სამედიცინო ბაზარზე გამოჩენის დღიდან ჩვენ საერთაშორისო პაციენტების მოთხოვნებზე ვართ მორგებული და ორიენტირებული. მათ შორის ხშირად გვყავს ქართველი პაციენტებიც და მათთან მუშაობის კუთხითაც გვაქვს დიდი გამოცდილება. ნებისმიერი დეპარტამენტი არის სრულიად მაღალ პროფესიონალი და კვალიფიციური ექიმებით დაკომპლექტებული და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ გვყავს ვიწრო სპეციალიზაციის ექიმები ყველა დეპარტამენტში. ჰოსპიტალის 50%-იანი ამერიკული პარტნიორობა მათ საშუალებას აძლევს მიიღონ და დანერგონ ამერიკის შეერთებული შტატების, ევროპისა და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის უახლესი სამედიცინო განვითარების მიღწევები და პაციენტების მკურნალობა და ქირურგიული მომსახურება შეთავაზონ უახლესი ტექნიკური მიღწევებისა და აღჭურვილობის გამოყენებით. ჩვენ ვცდილობთ ამერიკის სტანდარტებისა და თეორიული სამედიცინო ცოდნის შესაბამისი პრაქტიკა დავნერგოთ. რაც შეეხება კონკურენციას, ამჟამად ჩვენი ძირითადი კონკურენტები შეიძლება ითქვას, რომ არის ავსტრია, გერმანია და ისრაელი. ჩვენ მკურნალობის პროცესს გლობალურ ჭრილში ვუყურებთ, ვიყენებთ საერთაშორისო პრაქტიკას, ვიკლებთ სხვა ორგანოებსაც. გარდა პრობლემური ორგანოებისა, პროფესიონალურ დონეზე გვაქვს სიმსივნური დაავადებების მკურნალობა. უმაღლესი ტექნოლოგიების გამო, რომელიც ზოგადად თურქეთში და
და კერძოდ ჩვენს კლინიკაში გვაქვს დანერგილი, ჩვენ ნებისმიერი სირთულის ოპერაცია შეგვიძლია ჩავატაროთ, რასაც ევროპის ქვეყნებში ატარებენ. ჩვენ კლინიკაში ვატარებთ ეგრეთ წოდებულ რობოტიზირებულ ოპერაციებს, ისევ როგორც კლასიკური გაგებით ოპერაციებს. თითოეულ საერთაშორისო სიახლეს თვალყურს ვადევნებთ და ფეხ-და-ფეხ მივყვებით. ვესწრებით ყველა საერთაშორისო სამედიცინო კონფერენციას, ასევე ნებისმიერი თანამედროვე ტექნოლოგიური სიახლე ჩვენ ინტეგრირებული გვაქვს ჩვენს დიაგნოსტიკურ და სამკურნალო პროცედურებში. სტამბოლი ფეხით სასეირნოდ იდეალური ადგილია, თუმცა არანაკლებ ხელსაყრელია გემით ბოსფორზე გასეირნება. ეს კიდევ ერთი აუცილებელი ტურია იმისთვის, რომ სტამბოლის ხის შესანიშნაობებს მოავლო თვალი. ეს არის ჩირგანის სასახლე და ის ახლა კემპინსკის 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო არის და სულთანის აპარტამენტებში ღამის გათევა არც მეტი არც ნაკლები 15332 ამერიკული დოლარია. აი ეს არის ბოსფორის სრუტის ერთ-ერთი ამაღლებული ადგილი და დასახლებული, სადაც ყველაზე ძვირადღირებული ბინები არის. აქ ერთი ბინის ფასი მილიონი ამერიკული დოლარიდან იწყება. თქვენ ახლა კადრში ხედავთ ბეილერ-ბეის სასახლეს, ის ოტომანთა იმპერიის საზაფხულო სასახლე არის, რომელიც 1860 წელს აიგო და ზუსტად ხიდის ქვეშ არის, რომელიც ბოსფორის სრუტეზე მესამე ხიდია. ჩვენი სტამბოლში ვიზიტი ექიმ პაატა რატიანთან ერთად მოხდა. სამედიცინო ტურიზმის საერთაშორისო ექსპერტი უცხოეთში მკურნალობასთან დაკავშირებით უპირატესობებსა და მის რისკებზე საქმიან დილას ესაუბრა. თურქეთი როგორც დესტინაცია სამედიცინო ტურიზმის ინდუსტრიაში წარმოადგენს რეგიონულ ლიდერ ქვეყანას. შესაბამისად, ქართველი პაციენტების აბსოლუტური უმრავლესობა, რომლებიც საზღვარგარეთ მკურნალობის მიზნით მიემგზავრებიან, სწორედ თურქულ კლინიკებს ირჩევენ თავიანთ მიზნად და აქ გამორჩეულია სტამბული და მისი წამყვანი კლინიკები. ბოლო წლების განმავლობაში გამავალი სამედიცინო ტურიზმი საკმაოდ მასიურ მოვლენად იქცა. აქ უკვე ეს აღარ ფიქსირდება ერთეული შემთხვევები, ქართველი პაციენტები საკმაოდ დიდი რაოდენობით რეგულარულად მოემგზავრებიან სამკურნალოდ. შესაბამისად, ეს პროცესი გარკვეულწილად არის მოუწესრიგებელი და უკონტროლო მე ვიტყოდი. და რაში ხედავთ აი ამ მოუწესრიგებლობას, რა იგულისხმება? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სამედიცინო ტურის, უცხოეთში სამედიცინო ტურის დაგეგმვას. ყველა ჯანმრთელობის თუ ფინანსური რისკების წინასწარ გათვლას და სწორ მენეჯმენტს. მნიშვნელოვანია, რომ პაციენტები, რომლებიც მიემგზავრებიან ზოგადად უცხოეთში სამკურნალოდ, ესმოდეთ მათ, რომ საზოგადოებრივი მკურნალობა არ არის პანაცეა. თურქეთშიც ხშირია ასევე უშედეგო მკურნალობა, ხშირია რომ არის მება დიაგნოზი და ხშირია უკმაყოფილო პაციენტიც. ეს ყველაფერი უნდა ესმოდეს პაციენტს და შესაბამისად გაითვალისწინოს, რომ საზოგადოებრივი მკურნალობა არ არის იოლი გადაწყვეტილება და არც პანაცეა. ასეთმა პაციენტმა აუცილებელია მიიღოს მომსახურება პროფესიონალების ხელით, წინასწარ მოხდეს ყველა პლუს მინუსის განსაზღვრა და ოპტიმალური გადაწყვეტილების, ინფორმირებული გადაწყვეტილების მიღება. ამ დარგში მომუშავე ყველა ადამიანის რჩევა ერთნაირია. სამედიცინო ტურის დაგეგმვა აუცილებელია მიანდოთ პროფესიონალს, რომელიც სამედიცინო დაწესებულებას ქვეყანასა და გარემოს თქვენი შესაძლებლობების, მოთხოვნებისა და საჭიროებების მიხედვით შეგირჩევთ. ჩვენთან ერთად ახლა სტუდიაში იმყოფება სამედიცინო ტურიზმის საერთაშორისო ექსპერტი პაატა რატიანი და მასპინძელი ჩვენი სამდღიანი ტურისა, რომელიც ჩემთვის საკმაოდ დიდი გამოცდილება იყო და მე უკვე ვიცი საჭიროების შემთხვევაში თუ რა ნაბიჯები უნდა გადავდგა მედიცინის კუთხით. მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის, იმ არაჩვეულებრივი სამი დღისთვის, რომელიც ჩვენ სტამბოლში ერთად გავატარეთ. პირველ რიგში დავიწყოთ არჩევითობით და შედარებითი ანალიზი გავაკეთოთ. რატომ უნდა ავირჩიოთ თურქეთი ეს რამე გეოგრაფიული ადგილმდებარეობის გამო თუ საფასო პოლიტიკა არის ჩვენთვის უფრო მეტად მისაღები ვიდრე ევროპის ან თუნდაც ამერიკის სხვა ჰოსპიტალები. მოგესალმებით. როდესაც ამ ბიზნესს ვიწყებდი ეს სადღაც 2007-2008 წლებში, თურქეთის რესპუბლიკა არ განიხილებოდა საერთოდ მიმართულებად. არც კი იყო იმ ჩამონათვალში ქვეყნები, სადაც პაციენტები მიემგზავრებოდნენ. თუმცა ბოლო 5-7 წლის განმავლობაში თურქეთმა შეძლო ძალიან აქტიური და მე ვიტყოდი აგრესიული მარკეტინგული პოლიტიკის განხორციელება.
თურქეთს ხელს უწყობს ძალიან ბევრი ფაქტორი. დაწყებული Turkish Airlines-ის ლიდერობით ამ ბაზარზე, დამთავრებული საიმიჯო კომპონენტით, როდესაც პრაქტიკულად ხშირად ვამბობ ამ ფაქტს, ყველა თურქულ სერიალში, თითოეულ სერიალში არ არსებობს რომ არ გამოჩნდეს რომელიმე კლინიკა, რომელიმე კლინიკის პალატა, ლამაზი ინტერიერი და ასე შემდეგ. ამ ყველაფერმა ძალიან დიდი გავლენა იქონია ზოგადად რეგიონში, სამეზობლოდ, თურქეთის სამეზობლოდ და მათ შორის საქართველოშიც და ჩამოყალიბდა თურქული სამეცნიერო ტურიზმის ბრენდი. ერთიანად და პერცეფცია თურქეთისა, როგორც დესტინაციისა, ამ კუთხით არის საკმაოდ მაღალი. და ბუნებრივია ამას ხელი შეუწყო ასევე კერძო ინიციატივებმა, არსებობს რამოდენიმე ბრენდული კლინიკა თურქეთში, რომლის სახელები დარწმუნებული ვარ თქვენც იცით. და ამ ყველაფერმა უზრუნველყო ის, რომ დღეისთვის თურქეთის მიმართულებით ქართველი პაციენტების ნაკადი არის მასიური. ისინი მიემგზავრებიან არა მხოლოდ ბრენდირებულ და საერთაშორისო კლინიკებში, არამედ ხშირ შემთხვევაში რეგიონულ თურქულ კლინიკებშიც. ხშირად პაციენტი საზღვარგარეთ მკურნალობას განიხილავს როგორც ეგრეთ წოდებულ ბოლო იმედის მკურნალობას, როდესაც ის ეძებს რაღაც სასწაულს სხვაგან და სამწუხაროდ ხშირად მედიცინა ვერ იძლევა ამის შესაძლებლობას, ამიტომ მე სიუჟეტში ხაზი გავუსვი პროფესიონალური კონსულტაციის მნიშვნელობას. ჩვენ უნდა ვისწავლოთ, მივიღოთ სერვისები ნებისმიერ სფეროში და კერძოდ ამ სფეროში, სამეცნიერო ტურიზმის სფეროში მივიღოთ ფორმალური გზებით. მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ავირიდოთ არაფორმალურად საზღვარგარეთ მკურნალობის დაგეგმა, ეს დაკავშირებულია უამრავ რისკთან. მიღმა იმისა, ნინი უკაცრავად რაც ბრძანეთ, რომ აგრესიული მარკეტინგული კამპანია, რამაც 5-7 წლის თავზე შესაბამისი შედეგი გამოიღო, ამის მიღმა პაატა აშკარად და ამის კონკრეტული შედეგებია ბოლო წლების განმავლობაში, ის უმაღლესი ხარისხი სამედიცინო მომსახურებისა, ის არ ვიცი, უმაღლესი პილოტაჟის ექიმები, რომლებმაც თავი მოიყარეს და დახელოდნენ ადგილობრივები. ეს პარალელურად მიდიოდა ამ შემთხვევაში ამის შენება ინფრასტრუქტურასთან და უახლოეს ტექნოლოგიებთან ერთად თუ როგორ იცნობ თქვენ ეს მიმდინარეობდა პარალელურად სახელმწიფომ ძალიან დიდი ინვესტიციები ჩადო ამ მიმართულებით საკმარისია გითხრათ ციფრი 70% მარკეტინგული ღონისძიების რომელსაც კერძო თურქული კომპანია ახორციელებს ანაზღაურდება სახელმწიფოს მხრიდან ეს წარმოადგენს არამხოლოდ თურქული კლინიკის PR-ს, ასე ვთქვათ, საიმიჯო კომპონენტს, არამედ ეს აძლიერებს ზოგადად თურქეთის იმიჯს და ზრდის ასევე ეკონომიკას, ტურიზმს ზოგადად და სხვა. ამიტომ სამეცნიერო ტურიზმი ერთ-ერთი ისეთი დარგია, რომლის განვითარება, როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო დონეზე იძლევა მრავალმხრივ და ირიბ სარგებელს ქვეყნისთვის და კონკრეტულად სამეცნიერო დაწესებულებისთვის. უზარმაზარი ინვესტიციები იდება სამეცნიერო პერსონალის მომზადების კუთხით. როდესაც მე პირადად პაციენტს ვთავაზობ კონკრეტულ მკურნალობას თურქეთში, ვაწვდი ინფორმაციას კლინიკის შესახებ და ასევე ექიმების შესახებ ბიოგრაფიას თუ რა აკადემიური ბექგრაუნდი აქვს ამ კონკრეტულ ექიმს და აუცილებლად თუ სად არის აფილირებული ეს ექიმი ამჟამად, სად გადის უწყვეტ განათლებას, მომზადებას და ეს როგორც წესი არიან წამყვანი დასავლური ამერიკული, ზოგჯერ იაპონური თუ გერმანული კლინიკები. ამიტომ ძალიან ძნელია ზოგადად სხვა ქვეყნებისთვის თურქეთთან კონკურირება ამ კუთხით. თურქეთი არის უდავო ლიდერი რეგიონულად. თუმცა ჩვენ სიუჟეტშიც ისაუბრეთ თქვენ რომ არის საკითხები, რაც არის მოუწესრიგებელი და არის ასევე რისკებიც, რაც შეიძლება რომ წინასწარაც განსაზღვრული გქონდეს და აი რა შეიძლება ანუ ამ კუთხით ადამიანმა ნახი გადადგეს, როდესაც პროცესი არის მოუწესრიგებელი იმის გამო, რომ ორმხრივად მოუწესრიგებელია, მე ვიტყოდი, როგორც თურქეთის მხრიდან მიმდინარეობს პაციენტების გადაყვანა ყოველგვარი ასე ვთქვათ რეგულაციის გარეშე ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მიმართოს კლინიკებს და უზრუნველყოს საკუთარი მკურნალობის დაგეგმა, ასევე ამით არიან დაკავებული კერძო პირები, არაერთი ვთქვათ ექიმი თვითონ ახდენს ამ პროცესის ორგანიზებას, რაც ჩემთვის როგორც ამ სფეროს სპეციალისტისთვის არის მიუღებელი და დაკავშირებული რისკებთან.
გაცილებით უმჯობესია იყოს ეს ყველაფერი ოფიციალური ფორმალური გზებით, რათა პაციენტმა პირველ რიგში მიიღოს პროფესიონალური კონსულტაცია. პროფესიონალურ კონსულტაციაზე დგება საკითხი ზოგადად საზოგადოებრივი მკურნალობის მიზანშეწონილობის შესახებ, რომელიც არც ერთ შემთხვევაში არ დადგება თურქულ კლინიკებთან პირდაპირ კომუნიკაციაში მყოფი პაციენტისთვის, ან და კერძო პირების მეშვეობით, ახლობლების მეშვეობით ამ ტურების დაგეგმისას. ჩვენ აუცილებლად ხაზს უსვავთ თუ რა ჩვენება არსებობს საზოგადოებრივი მკურნალობის ამ საკითხთან დაკავშირებით, ისევე როგორც ნებისმიერ სამედიცინო პროცედურას აქვს თავისი ჩვენება მის გაკეთებას, ასევე უცხოეთში მკურნალობას უნდა გააჩნდეს ჩვენება. თუმცა ეს არ გამორიცხავს ბუნებრივია ნებისმიერ პაციენტის უფლებას მიიღოს სამედიცინო მომსახურება იქ სადაც ეს მას სურს. ხო, მაგრამ აქ პრევალირებს ემოციური ფონი ამ გადაწყვეტილებისას, რაზეც თქვენ ბრძანებთ, დაბალი განათლება, მე გავიგებდი ფორს მაჟორს ბატა. როცა საკითხი ჯანმრთელობას ეხება. თუმცა ესე დაუგეგმავად, უბრალოდ რო იცი რომ თურქეთი გაცილებით უკეთესია ვიდრე საქართველო და ესე ავრალურად რაღაც ცოტა ემოციური მომენტია თუ რასთან. ბუნებრივია, ეხლა არსებობს ორი ტიპის ურგენტულობა სამედიცინო кейსის. პირველი არის სამედიცინო თვალსაზრისით ურგენტული გადაუდებელი შემთხვევა, როდესაც პაციენტის გადაყვანა არის მართლაც სასწრაფოდ აუცილებელი. მაგრამ როგორც წესი ეს ურგენტულობა დგება არა ამ კუთხით, არამედ უბრალოდ ფსიქოლოგიური განწყობით პაციენტის მხარეს, რომელსაც მძიმე სტრესულ ფონზე, ემოციურ ფონზე სურს რაც შეიძლება სწრაფად მიიღოს ეს ბოლო იმედის გადაწყვეტილება და რაც შეიძლება სწრაფად გაემგზავროს და ამ დროს ნაკლებად ექცევა ყურადღება თუ ვინ გეგმავს ამ პროცესს, სად მიემგზავრებიან, რატომ მიემგზავრებიან ზოგადად, რა გაკეთდება და რა პირობებით და ასე შემდეგ. ამიტომ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ პროფესიონალიზმის ამაღლება ამ კუთხით არის მნიშვნელოვანი. კარგი იქნება თუ სახელმწიფოც გარკვეულწილად ხელს შეუწყობს პროფესიონალიზმის წინა პლანზე წამოწევას გამავალი სამართლის კუთხით და გარკვეულწილად შეზღუდავს უკონტროლო პროცესს. არ ვიცი, ეს სამსჯელო თემაა, მე კონკრეტული რეცეპტები არ მაქვს და თავ შევიკავებ, თუმცა თუ იქნება ინტერესი მე მზად ვარ ამ პროცესში ჩავერთო, შესაძლებელია გარკვეული რეგულაციების შემოტანა. ამის საჭიროება მაგალითად ევროპული ქვეყნების მიმართულებით არ დგას, თუმცა თურქეთის მიმართულებით უდავოდ ჩანს ეს, რომ განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც პაციენტს თვითონ არ აქვს ფინანსური საშუალება დაფაროს ხარჯები და მიმართავს სხვადასხვა ფინანსური ინსტიტუციებს, ბიზნეს თუ ფონდებს თუ ასე შემდეგ, მნიშვნელოვანია რომ პროფესიონალიზმი და დაგეგმვა იყოს წინა პლანზე წამოწეული. ძალიან დიდი მადლობა. მე ჩემი კითხვები ამოვწურე, ასე თუ ისე. მადლობა თქვენ. პალატასთან არ მოიწურება, რადგან მასთან პარტნიორობა საკმაოდ გრძელვადიანია და ჩვენთვის საინტერესოა ყოველთვის მისი ნარატივი. მადლობა პალატარატიან სამედიცინო ტურიზმის საერთაშორისო ექსპერტს. ჩვენ ახლა გავალთ მოკლე პაუზაზე. გრძელვადიანი ამინდის პროგნოზი და რეკლამა გველის და შემდგომ უკვე გავაგრძელებთ საუბარს სხვა თემებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სრულად დეველოპმენტი. სტარტაპ საქართველოს Start თბილისი 2017 ფინალურ ნაწილში 10 საუკეთესო სტარტაპს ახვედრებს, მათ შორის ონლაინ პლატფორმა Descom-ია, რომლის მეშვეობითაც დარეგისტრებულ პირს შეუძლია ნებისმიერი ადგილიდან მხოლოდ საიტის მეშვეობით დაუკავშირდეს საკუთარ პირად კომპიუტერში განთავსებულ მასალებს. სტარტაპის იდეა 16 წლის ლუკა ყვავილაშვილს ეკუთვნის, დეტალები მოდით სიუჟეტში ვნახოთ და შემდეგ სტარტაპ საქართველოს პროექტებზე გავაგრძელებთ საუბარს. პლატფორმა, რომელიც მომხმარებელს საშუალებას აძლევს დარეგისტრირდნენ მარტივად და შექმნა თავისი cloud desktop-ი, ასე ვთქვათ, ანუ სივრცე, სადაც მხოლოდ ბრაუზერის გამოყენებით შედიან ყველანაირი დამატებითი პროგრამის გარეშე და ყველაფერი ეს ხდება ნებისმიერ მოწყობილობიდან desktop-ის დიზაინით. ეს desktop-ის დიზაინი არ იცვლება, მომხმარებელს შეუძლია პერსონალიზაცია, რომ კიდევ უფრო მოარგოს თავის გემოვნებას, რაც desktop-ის გემოვნებას. უფრო დაამსგავსოს თუ Mac-ის მომხმარებელია Mac-ის მიშოულ desktop-ს, თუ Windows-ს და Windows-ს და მას შემდეგ პერსონალიზირებული desktop-ი აქვს cloud-ში მომხმარებელს. მომხმარებლებს აძლევს საშუალებას ასევე საზღვარგარეთიდან ან ნებისმიერი ადგილიდან, თუნდაც ტელეფონით ან ნებისმიერი მოწყობილობით, რომელიც იმ მომენტში თან იქნებათ, შევიდნენ თავის cloud desktop-ზე, იგივე სივრცეში და თავის დოკუმენტებზე და ფოტოებზე, ნებისმიერ სახის ფაილებზე ცდომა იქონიონ იგივე დიზაინით. უბრალოდ ის არ უნდა აგვერიოს, რომ ეს რეალურად ის არ არის თქვენი კომპიუტერი, რომელიც სახლში გაქვთ. ანუ იდეა ისაა, რომ ახალი დესკტოპი გექნებათ, თუ გინდათ შეგიძლიათ გადაიტანოთ თქვენი მთლიანი კომპიუტერი და ყველაფერი იქონდეთ და მე შეხვიდეთ. ან შეგიძლიათ ისეთი ფაილებისთვის იხმაროთ, რომელიც იცით, რომ შეიძლება დაგჭირდეთ, ან ბექაპად იხმაროთ დესკტოპის და უფრო მაინც ისეთ სეგმენტზე ვართ გათვლილი, აი ხშირად რო უწევთ ფაილების თანტარება და სტუდენტები თქვა თან ბიზნეს თანამშრომლები აი რაღაც დოკუმენტებზე კომპიუტერი, ანუ სამუშაო კომპიუტერსა და სახლის კომპიუტერს შორის რო უწევთ თქვა ფლეშში დარება ფაილების და ასე შემდეგ. ეს ჩვენ ყავდა სტუმრად ბიჭი, რამდენიმე თვის წინ, ხო? სტარტაპ საქართველოს კიდევ ერთ პროექტზე ვისაუბრებთ, რომელმაც ინვესტირებული თანხა დააბრუნა და საპარტნიორო ფონდის კუთვნილი წილი სრულად გამოისყიდა. ამისთვის კომპანიას სულ 8 თვე დასჭირდა. ეს სტარტაპ საქართველოს ფუნქციონირების მანძილზე პირველი პრეცედენტია, როცა სტარტაპერებმა ინვესტირებული თანხა დააბრუნა და ბიზნესის წარმოებას დამოუკიდებლად განაგრძობს. გიორგი ლომიძე, ჩვენი სტუმარი, სტარტაპ საქართველოს საინვესტიციო ოფიცერი. რომელი სტარტაპი იყო პირველი ამ ნაწილში? დილა მშვიდობისა, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. კი, მართლაც ისეთი პრეცედენტი მოხდა. აგროპარკმა, პირველმა კომპანიამ, რომელიც ერთობლივად შევქმნით ჩვენ და გამარჯვებულმა აპლიკანტმა, მოახერხა, რომ საპარტნიორო შეთანხმების გაფორმებიდან სულ 8 თვეში დაგვიბრუნა ჩვენს მიერ კაპიტალში ჩადებული ინვესტიცია და უკვე დამოუკიდებლად განაგრძობს როგორც საქართველოში. რამდენი იყო ინვესტიცია, რამდენად მასშტაბური იყო ასეთი სტარტაპისათვის, როცა თქვენ პირველად აფასებდით ამ პროექტს, წარმოიდგენთ თუ არა, რომ ამ პერიოდში შესაძლებელი იქნებოდა წილი სრულად გამოესყიდათ? არა, ნამდვილად ეს მოლოდინები არ გქონდა, იმიტომ რომ ჩვენ გქონდა შეთანხმება 5 წელზე თანამშრომლობის და აქედან გამომდინარე 8 თვე იყო ის სასიამოვნო სიურპრიზი, რომელიც აგროპარკმა შემოგთავაზა. ინვესტიციის თანხა არის სტარტაპ საქართველოსთვის დაბრუნებული, ასე ვთქვათ, კაპიტალი 28100 ლარი. აღსანიშნავია, რომ ჩვენ ტრანშის ნაწილი კიდევ ჩასარიცხი გქონდა, რომელიც მარკეტინგულ აქტივობებზე იყო გათვლილი, მაგრამ აღმოჩნდა ისე, რომ აღარ დაჭირდა ჩვენი დახმარება უკვე მეორე ტრანშის პირობებით და თვითონ დამოუკიდებლად შეძლეს როგორც გაყიდვებზე გასვლა, ასევე უცხოური კაპიტალის მოზიდვას ესხის სახით, რომელმაც შესაძლებლობა მისცა მათ, რომ გამოესყიდათ ჩვენი თანხა. რას აკეთებს აგროპარკი მაყურებელმაც რო იცოდეს? ძალიან საინტერესო პროექტი არის, მოგიყვებით მის შესახებ, ანუ არის ძალიან მარტივი ვებ პლატფორმა, რომლის მეშვეობითაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია საქართველოს ნებისმიერ კუთხეში კონდეს მისი მიწის ნაკვეთი, პატარა მიწის ნაკვეთი, რომელიც იქნება განაშენიანებული იმ კულტურით, რა კულტურაც, სადაც თulis რომ უნდა კონდეს.
ანუ მის მოვლას და ასე ვთქვათ ნებისმიერ აგრო პროცესს თავის თავზე იღებს აგროპარკი და უკვე შედეგი არის ის რომ სადღაც გაქვს შენი ნაკვეთი სადაც ან ყურძენია ან თხილი ან ასე შემდეგ განთავსებული და იქიდან მოსავალს მიიღებ გნებავთ ნედლეული სახით და გნებავთ უკვე მისი გაყიდვის კუთხითაც შეუძლია აგროპარკს დახმარება აღმოუჩინოს ადამიანებს საკმაოდ წარმატებული და ინოვაციური იყო იმიტომ რომ ზოგადად ახლა აგრო სფერო ძალიან ფართოდ არის საქართველოში წარმოდგენილი და ყავს დიდი პოტენციალი აქვს ბაზარზე დამკვიდრების და განვითარების ერთ-ერთი კუთხე ესეც იყო და ზუსტად ასე ვთქვათ აღმოჩნდა ძალიან წარმატებული სტარტაპი რომელმაც უცხოური ინვესტიციაც მოიზიდა და მინდა ვთქვა რომ სხვა ქვეყნებშიც აპირებენ შესვლას მისი პარტნიორების მეშვეობით. IC Global Partners არის ასეთი კომპანია, რომელიც დუბაიში არის დარეგისტრირებული. მათთან ერთად სამომავლოდ გეგმავენ, რომ აფრიკის ბაზარში შევიდნენ, კონკრეტულად განაში, ოდნავ შეცვალონ სპეციფიკა და აუთვისებელ მიწებზე, სავარგულებზე, სადღაც 300 ჰექტარამდე უკვე დაირგოს როგორც კაკაო, ანუ შოკოლადის წარმოების კუთხით, ასევე მიწის თხილი და სადაც დასაქმდება ადგილობრივი მოსახლეობა და მათი შრომაც დაფასდება იმ პროდუქციის გაყიდვით, რომელსაც უკვე ამ ტერიტორიებზე ერთობლივად მოგროვებენ. იმედი მაქვს, რომ მომავალში მაინც მოგოცნობს შეცდომობა, რომ აგროპარკის წარმომადგენლებს პირადად გავესწრებოთ. სამწუხაროდ ეს დღეს ვერ მოხერხდა, მაგრამ მე მინდა უკვე იმ ნაწილზე ვისაუბროთ, რომელიც ეხება ასეთ პრეცედენტებს. ეს ერთი პრეცედენტია. სტატისტიკა რას გიჩვენებთ, რამდენად არსებობს შანსი ანალოგიური, თქვათ, შედეგები გაიმეორონ სხვა სტარტაპებმა, რომელიც სტარტაპ საქართველოს მიერ არის დაფინანსებული ამ პერიოდის განმავლობაში. გიპასუხებთ. ჩვენი პროგრამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დეტალი არის, რომ კომპანიას არ ჭირდება და არ აქვს ვალდებულება შეთანხმებულ ვადაზე ადრე მოახდინოს გამოსყიდვა. ეს რაღაც კუთხით შეიძლება აწყობდეს კიდევაც ამ კომპანიას, რომ გლობალურ ბაზარზე გასასვლელად ასე შემდეგ გამოიყენოს სტარტაპ საქართველოს და საპარტნიორო ფონდის რესურსი. ამ კუთხით სადღაც საშუალოდ გვაქვს 4-დან 5 წლამდე პარტნიორთა შეთანხმებები გაფორმებული. აქედან გამომდინარე უკვე ვფიქრობთ, რომ ეს მომავალი წელი იქნება ის წელი, როდესაც უკვე აქტიურად გავლენ ჩვენი სტარტაპერები ბაზარზე, აქტიურად დაიწყებენ შემოსავლის დაწერას და ვფიქრობთ, რომ ალბათ 2 წელში ან ეს შეთანხმებული ვადები მკვეთრად უნდა შემცირდეს, იმიტომ რომ ისეთი ტიპის პროდუქცია იქნება, როგორც მატერიალური, ასევე არამატერიალური, რომ აქვს შესაძლებლობა უფრო მოკლე ვადაში გამოისყიდოს და დამოუკიდებლად განაგრძონ უკვე საქმიანობა. ჩვენ ველოდებით, რომ ეს ვადები ხშირ შემთხვევაში არ უნდა მივიდეს იმ შეთანხმებულ ვადებზე. სტანდარტული ვადა რამდენია ხოლმე, რას წუხდება? ასე არ გვაქვს განსაზღვრული, არის მაქსიმალური ვადა 10 წელი და ინდივიდუალურად ხდება ყოველ კომპანიასთან ამ ვადაზე მოლაპარაკება და შეთანხმება მისი სპეციფიკიდან გამომდინარე. ანუ ასე კონკრეტულად საშუალოდ ალბათ 5 წელი, რომელიც თქვენ ასევე პროექტის ფარგლებში, ამ პროცესის განმავლობაში, სანამ სტარტაპი სრულად იქნება, ვთქვათ, პროდუქციის წარმოებაში თუ იმ სერვისის შეთავაზებაში, რომელსაც სთავაზობენ მომხმარებლებს, თვალს ადევნებთ, აკონტროლებთ და იცით რა ტენდენციებია. იმ სესხების ნაწილი, სესხები დავარქვით ახმარებების ნაწილი, რომელიც ამ დროისათვის იქნა გაცემული, რამდენმა გაგიმართლათ, ანუ რამდენი არის თქვათ წინამოსამზადებელ სამუშაოებს გაცდენილი. დაახლოებით 70% იმ კომპანიებისა, რომლებიც უკვე გამარჯვებულები არის, 70%-ში უკვე მოხდა კაპიტალ შენატანის ნაწილობრივ ან სრულად ჩარიცხვა. გვაქვს ასეთი სურათი, მინდა გითხრათ, რომ ისეთი კომპანიები, რომლებმაც ვერ გაამართლეს ან მაგ რისკის წინაშე არიან, ჯერჯერობით გამოკვეთილი არ არის. ანუ თუ ჭირდებათ ჩვენი ადამიანური რესურსის დახმარება, ან იგივე მარკეტინგის კუთხით ან ასე შემდეგ. არა, რა თქმა უნდა, ხელი ჩაქნეული არ გვაქვს, პირიქით ვცდილობთ რაც შეიძლება მაქსიმალურად გვერდში დავდგეთ და ის თუ სადმე არის სუსტი წერტილები, აი მაქსიმალურად იმ ადგილებში ვიმუშაოთ, რომ ეს ყველაფერი იყოს ამოქაჩული. ის მათ შორის კიდევ დამატებით ფინანსური რესურსის თქვა გაცემას გულისხმობს თუ დამატებითი ფინანსური რესურსის გაცემას არა, უბრალოდ არსებული რესურსის ეფექტიანად გამოყენებას ხშირ შემთხვევაში. ამ პერიოდის განმავლობაში რა შეიცვალა სტარტაპ საქართველოსთან მომავალი პარტნიორებისათვის, რა შეიძლება იყოს თქვენგან გათვალისწინებული უკვე იმ გამოცდილებებით, რომელიც დაგიგროვდათ მომავალი სტარტაპერებისათვის, რომლებიც წინადადებით მოგმართავენ და რა სფეროებისთვის იქნებით თქვენ ღია თუ ნარჩუნდება უცვლელად მთავარი პრინციპი, რომ სტარტაპი უნდა იყოს საინტერესო და პერსპექტიული.
თავარი პრინციპი ნარჩუნდება ის, რომ შესაძლებელია დაფინანსება მოიპოვოს ნებისმიერმა იდეამ, რომელიც საქართველოს კანონმდებლობით არ არის აკრძალული. ეს ნიშნავს ძალიან დიდ ბაზას, აქედან გამომდინარე შეზღუდული და ჩაკეტილი არ ვართ არც ერთ სფეროში. ჩვენ გამარჯვებული აპლიკანტებიდან გამომდინარეც მეტყველებს ეს ყველაფერი სფერო არის ძალიან ფართოდ გაშლილი, არ სპეციალისტებით ერთ კონკრეტულ მიმართულებაზე. რაც შემიძლია უთხრა მომავალ სტარტაპერებს, რომლებიც დიდი იმედი მაქვს, რომ საინტერესო იდეებით მოვლენ ჩვენთან, არის ის, რომ არ შეეშინდეთ იდეის პრაქტიკაში ქცევისთვის, ანუ საჭიროა მხოლოდ იდეა მოგვაწოდონ და თუ ის იდეა ჩაითვლება საინტერესოდ, ამის მერე მაქსიმალურად შევეცდებით, რომ დავეხმაროთ და ეს იდეა იყოს იმ გუნდითაც კი, რა თქმა უნდა, ეს იდეა იყოს იმ კონდიციამდე მიყვანილი, რომ უკვე საინვესტიციო კომიტეტმა შეძლოს ადეკვატური გადაწყვეტილების მიღება. ანუ საჭიროა მხოლოდ არსებობდეს იდეა და იდეის უკან რაც დგას, თუნდაც მისი ფინანსური გათვლები, ამ შემთხვევაში მზადაა გუნდი, რომ მიიღოს აქტიური მონაწილეობა. ეს როგორ ხდება ხოლმე, ანუ სიტყვაზე თუ არ არის მზა ბიზნეს გეგმა და მართლა იდეის დონეზეა რაღაცა elevator pitch-ს რასაც ეძახიან 7 წინადადება დაწერა მოგეწონათ იდეა კაია რაღაც კარგი პირი უჩანს მე როგორ ხდება ხოლმე კომუნიკაციის გაგრძელება ამ ადამიანთან ანუ თქვენ სტაფს ამაგრებთ და ატრენინგებთ რას უკეთებთ იქამდე რომ ეს იდეა მივიდეს რაღაც ბეტა ვერსიამდე მაინც საინტერესო კითხვა ამ შემთხვევაში ვინც ჩვენს ვებ გვერდზე ნახავს იმ მოთხოვნებს რა მოთხოვნები სტარტაპ საქართველოს აქვს ვცდილობთ რომ თუნდაც ბიზნეს გეგმის დაწერა იყოს მათთვის ადვილი ანუ არ არის ვალდებული ნებისმიერი ადამიანი რომ მან იცოდეს ბიზნეს გეგმის წერა ხო ეს ასია მაგრამ ჩვენ შევეცადეთ თვითონ ის მოდელი რაც დევს ჩვენს ვებ გვერდზე ყოფილიყო მაქსიმალურად გასაგები ნებისმიერი სფეროში დასაქმებული ადამიანისთვის ანუ ყველა დასაწერი სიტყვის ზემოთ წერია შინაარსი თუ რა შეიძლება იყოს ყურადღება გამახვილებული და რა პუნქტებს მიაქცევენ ყურადღება მაქსიმალურად გამარტივებული არის ან ელემენტარულად რომ ავიღოთ ასეთ რაღაცა აქ შეიძლება დაიწეროს ეს და უკვე თითქმის გამზადებულ მასალას ვაწვით თუ აქაც უკვე ხედავთ პრობლემა არის ხშირ შემთხვევაში არის ხომების ნაწილში ანუ იდეა ხო შეიძლება იყოს მაგალითად აქ ესე თქვა ინსტაგრამის იდეა ფოტოების გაზიარების აპლიკაცია რომელსაც ადე ფილტრებს ეგეთ მილიონი ამ ბიზნეს მოდელს ვინ ანუ იმას არა გამოცდილება უბრალოდ იდეა ამ ბიზნეს მოდელის აღსრულება როგორ ხდება საით წავიდეს როგორ წავიდეს ანუ ამ ადამიანს როგორ ამზადებთ ამას ამიტომაც არის მნიშვნელოვანი გუნდის შესახებ ინფორმაცია ანუ არ არის აუცილებელი ბიზნეს გეგმა ბოლოში გაიყვანოს იდეის ავტორმა. ამ შემთხვევაში შესაძლებელია რომ მოხდეს გუნდის შეკრება, სადაც ფინანსურ ნაწილს მიხედავს ერთი კონკრეტული ადამიანი, მენეჯმენტზე სხვა იმუშავებს, კრეატივზე სხვა იმუშავებს და ასე შემდეგ. ჩვენ კოორდინაციას უწევთ, რომ ეს გუნდი ამ სიტუაციაში მოვიდეს და ასე მოხდეს მათი შერჩევა და ჩვენ რაც შეგვეხება ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში, რა თქმა უნდა, რეკომენდაციებს ვაძლევთ იგივე ფინანსურების კუთხითაც ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე პრობლემა, რომ არ ვიცით რომ საიდან დავიწყოთ ფინანსურების წერა და რა გათვლებს დავეყოთ ესე ჩვენი გამოცდილებიდან და არც თუ ისე ცოტა არის უკვე სტარტაპ საქართველოს ამ კუთხით დაგროვებული გამოცდილება იგივე შეხვედრების და არაერთ გზის შეხვედრების ფორმატში უკვე ვცდილობთ ხოლმე რომ ეს კუთხეც ნათელი იყოს მათთვის და გასაგები ბოლო კითხვა გქონიათ кейსი რომ აი იდეა მოგეწონათ მოიყვანეთ აი მრავალჯერად შეხვედრებით და ხვდებით რომ ნუ კი უთხარით მაგრამ ეს კაცი არ არის კაი მენეჯერი და კაი აღმასრულებელი მე რა შვევით ან თუ ყოფილა ეგეთი кейსი ან თეორიულად რომ დადგეს ეგეთი кейსი როგორ უპასუხებთ მოდი ჯობია თეორიაზე ვისაუბროთ იმიტომ ამ შემთხვევაში თუ ხვდებით რომ იდეა არის კარგი და არ შეიძლება ამ იდეის დაკარგვა მაქსიმალურად შევეცდებით რომ გუნდში ის ხალხი მოხდეს, ნუ მათი მხრიდან, რომლებიც ამ იდეას შეძლებენ, რომ ეს იდეა განავითარონ და უკვე კარგ ბიზნეს მოდელად აქციან. ანუ ვერ დავკარგავთ, არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ დავკარგოთ იმის გამო, რომ ეს ადამიანი იდეის ავტორი შეიძლება არ იყოს კარგი მენეჯერი. არსებობენ ბაზარზე კარგი მენეჯერები, რომლებიც საინტერესო შეთავაზების შემთხვევაში იგივე წილის ასე შემდეგ ჩაერთვებიან და მიიღებენ მონაწილეობას ამ მადლობა. მადლობა გესურვებთ წარმატებებს. წარმატებებს ვისურვებთ კიდევ ბევრ ისეთ სტარტაპს, რომელიც შეძლებს რომ მაქსიმალურად
გამოავლინოს თავი და მოკლედ დროში ლადაზე ადრე თუნდაც დააბრუნოს ის კაპიტალი და გამოსყიდოს წილი, რომელიც სტარტაპ საქართველოსგან იყო მისთვის ამ შემთხვევაში დახმარების სახით ინვესტირებული. გიორგი ლომიძე სტარტაპ საქართველოს საინვესტიციო ფონდის ოფიცერს მასპინძლის საქმიანი დილაში წინ კიდევ გველოდება სტარტაპებზე საუბარი, თუმცა ახლა მცირე პაუზა გველოდება რეკლამის სახით და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. სავალუტო მიმოხილვის დროა, პარასკევობით ცოტა იგვიანებს ხოლმე ეს ნაწილი, იმიტომ რომ ყავს ხოლმე სტუმრად რემი ურუმაშვილი და ვერ გავმაზავთ შანსს მასთან ერთად არ განვიხილოთ კრიპტოვალუტო ბაზარი და რატო სავალუტო ბაზარიც ფინანსისტია. დავიწყოთ მოდი სავალუტო მიმოხილვით, ხუთშაბათს დოლარის ფასი დაეცა ძირითადი ვალუტების მიმართ. ამის მიზეზი არის შიშები, რომ სენატი ჩააგდებს დონალდ ტრამპის საგადასახადო რეფორმის გეგმას, გავრცელდა სიახლე, რომ სენატმა კორპორაციულ გადასახადებზე საუბარი 2019 წლამდე გადადო, საუბარია გადასახადის კლებაზე 35%-დან 20%-მდე შემცირებაზე. კანონპროექტის განხილვის გადავადების ინიციატივა თავად რესპუბლიკელი სენატორებისგან მოდიოდა. ამბავი ვაშინგტონ პოსტის ხუთშაბათის რეპორტაჟიდან გახმაურდა, რომელიც კანონპროექტზე მომუშავე 4 ადამიანს ციტირებდა. გადადება დონალდ ტრამპის გეგმებში არ ჯდება, მისი ხედვით ყისიერი საგადასახადო შემცირება იყო საჭირო ეკონომიკის სტიმულირებისთვის და დოლარის შესუსტების მთავარი მიზეზი გუშინ ეს იყო, თუმცა დამატებით წნეხად იმოქმედა შრომის დეპარტამენტის ყოველკვირეულმა ანგარიშმა, რომელმაც აჩვენა, რომ უმუშევრობის შემწეობაზე მომთხოვნთა რაოდენობა პროგნოზირებულზე რამდენიმე 1000-ით მეტად გაიზარდა. ევროპაში ევრომოაძლიერა ევროპული კომისიის მიერ ევროზონის ზრდის პროგნოზის გადახედვამ წლევანდელი პროგნოზი გაზრდილია, ხოლო მომდევნო წლის შემცირებული ევრო დოლარის მიმართ თითქმის პროცენტის მიათედით გაიზარდა და დოლარი და 16.9 ცენტი ღირს, დოლარი მოსუსტდა ევროს მიმართაც გირვანკა იენის მიმართაც უფრო სწორად იაპონური იენის მიმართ და 1 დოლარის ფასი 113 იენს ოდნავ აღემატება, გირვანკა სტერლინგის ფასის ოდნავ გაიზარდა და დოლარსა და 31.9 ცენტისკენ გადაიხარა, თუმცა ამ მიმართულებით დაძაბულობა ბაზრის მოთამაშეები ეჭვობენ, რომ ბრეგზიტის თაობაზე მოლაპარაკებები გაჯანჯლდება და დოლარი და გირვანკა სტერლინგის სავალუტო წყვილს ცოტა სიფრთხილით ეკიდებიან ამ ეტაპზე. გადავიდეთ კრიპტოვალუტების ნაწილზე, ბიტკოინის ფასი ხუთშაბათს ოდნავ დაეცა, როგორც ჩანს ტრეიდერები იმედგაცრუებულები არიან განახლების ვარიანტის უკუგდებით, რომელიც პოტენციურად ახალ კრიპტოვალუტას შექმნიდა. ახლა ბიტკოინის ფასი $7,200 ქვეშაა. 4 შაბათს სეჯვით 2x-ის განახლების ავტორმა დეველოპერებმა განაცხადეს, რომ განახლების გეგმას აღარ გაყვებოდნენ. წესით აქტივაცია 16 ნოემბრისთვის იყო დაგეგმილი, ანუ სადღაც ერთ კვირაში და მათ თქვეს, რომ ერთმანეთში საკმარისი კონსენსუსი არ აქვს. ამ პირობებში კი აქტივიზაცია კარგი არ იქნებოდა, რადგან ბიტკოინის გულშემატკივრებს ბანაკებად დაყოფდა და თავად ბიტკოინის ზრდა შეაფერხებდა. ეს კი სეჯვით 2x-ის განახლების სახელია, მიზანი არასოდეს ყოფილაო, მაგრამ ინვესტორებმა ეს ამბავი დიდი ენთუზიაზმით არ მიიღეს. ისინი ელოდნენ, რომ განახლება ახალ კრიპტოვალუტას დააფუძნებდა, რომლის დისტრიბუციაც ბიტკოინის ახლანდელ მფლობელებს შორის თანაბრად მოხდებოდა. ბიტკოინის შესუსტებით სხვა კრიპტოვალუტებმა ცოტა იხეირეს, გუშინ ბიტკოინ ქეში 1.9%-ით გაიზარდა და $622 ღირს, ეთერიუმი 6%-ზე მეტით გაიზარდა და $326 ღირს, ლაიტკოინი თითქმის 6%-ით გაიზარდა და $66 ღირს, რიპლი 3%-ით გაიზარდა და 22 ცენტია. დეში კი ზრდას აგრძელებს, ბოლო კვირაში კარგ ზრდას აჩვენებს, გუშინ 7.9%-ზე მეტი იყო და $335 ღირს უკვე იანვარში $10 უყურებდა ეს კრიპტოვალუტა. გადავიდეთ მონათესავე თემაზე, ჩვენი პარტნიორები გალტენ ტაგარტიდან კრიპტოვალუტებით დაინტერესებული საზოგადოებისთვის კიდევ ერთ სიახლეს წარმოადგენენ. სექტემბერში გალტენ ტაგარტმა GT Trader-ის პლატფორმის საშუალებით თავის მომხმარებელს მისცა შესაძლებლობა ბიტკოინის ფასზე მიბმულ საინვესტიციო ინსტრუმენტებში ჩაედო ფული. ახლა გალტენ ტაგარტი საკუთარ მომხმარებელს უკვე ეთერიუმის ფასზე დაშენებულ საინვესტიციო ინსტრუმენტებს
კლიენტებს თავაზობთ და ამის შესახებ ვესაუბრებით. ჩართვა გვაქვს გოგა მელიქიძესთან, გალტენტაგარტის საბროკორო მიმართულების ხელმძღვანელი და აქვე არის ეფრემ რემი ურუმაშვილი, რომელთან ერთადაც განვიხილავთ კრიპტოსავალუტო ბაზრებზე ავან-ჩავანს მთელი ამასრის და გამარჯობათ გოგა, გისმენთ. განახლების შესახებ ორი სიტყვით რომ მოუთხროთ მაყურებელს. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ თქვენ სწორად აღნიშნეთ, ჩვენ სექტემბერში გავუშვით ბიტკოინებზე დაშენებული საინვესტიციო ინსტრუმენტები და უკვე ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ ერთი კვირის წინ გაგვეშვა ეთერიუმზე დაშენებული საინვესტიციო ინსტრუმენტები. ერთ-ერთი სიტყვით აღნიშნავ, ცოტა შინაარსზე მოვყვები, რას წარმოადგენენ ეს საინვესტიციო ინსტრუმენტები, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენ სავაჭრო პლატფორმაში GT Trader-ში, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ საქსო ბანკთან ერთად, საქსო ბანკთან გარკვეული კომუნიკაციის საფუძველზე გავუშვით ეს საინვესტიციო ინსტრუმენტი, რომელიც მომხმარებელს საშუალებას აძლევს, რომ ფასის დინამიკაზე, ანუ ეთერიუმის ფასის დინამიკაზე და ბიტკოინის ფასის პერფორმანსზე აიღონ პოზიციები. განსხვავება პირდაპირ ტრადიციული ყიდვისგან არის ის, რომ ამ შემთხვევაში კლიენტი არ ფლობს პირდაპირ ეთერიუმს ან ბიტკოინს, ანუ მას არ აქვს ესე ვთქვათ საერთაშორისო საფულის ფუნქცია, ანუ ის ვერ მიიღებს გადახდებს, ვერ გადაიხდის, ან ვერ გამოიყენებს ნებისმიერ ვებსაიტზე, ან ვერ ჩამოტვირთავს ამ კრიპტოვალუტებს, ან ვერ გადარიცხავს. ეს არის უბრალოდ სპეკულაციური პოზიციებისთვის ასაღები საინვესტიციო ინსტრუმენტი, იმიტომ რომ თუ მომხმარებელი არ არის დაინტერესებული ბიტკოინებით ან კიდე ეთერიუმებით გადახდების მიღების ან გადახდების წარმოების და აქვს მხოლოდ ინტერესი ფასის დინამიკაზე აიღოს გარკვეული პოზიციები და ესე ვთქვათ სპეკულაციურად ისარგებლოს ამისგან, ამისთვის ჩვენ შევქმნით ეს ინსტრუმენტი. კარგი არის ის, რომ ბევრად იაფია, ვიდრე ესე ვთქვათ პირდაპირ არხებით ყიდვა კრიპტოვალუტების, პირდაპირ არხით რომ იყიდო, ну რაღაც საკმაოდ ბევრი ერთ-ერთი რთული ანგარიში გახსნა, მე საკმაოდ ძვირია, იმიტომ რომ სპრედია მაღალი, საბროკერო საკომისიოებიც მაღალია და არის სხვა რისკებიც კიდე როგორც არის ანგარიშების დახაკვა და ასე შემდეგ. ჩვენ შემთხვევაში არსებული საბროკერო ანგარიშით ხდება ამის შესყიდვა, ბევრად იაფად, 95%-მდე, სპრედიც არის ძალიან პატარა, 1%-ის შიგნით. შესაბამისად, იმ მომხმარებელს, ვისაც ეს ვთქვათ ინტერესი აქვს კრიპტოვალუტების მიმართებაში, მათ შეუძლიათ ისარგებლონ ამ ფასიანი ქაღალდებით, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ეს არის პირდაპირ ფასიანი ქაღალდი, უბრალოდ იმეორებს, ასახავს კრიპტოვალუტების ფასის დინამიკას. ანუ საუბარია იმაზე, რომ მარჯინ ტრეიდინგი შეუძლიათ მომხმარებლებს, ხო? ანუ როგორც ვალუტების შემთხვევაში ხდება, უბრალოდ პოზიციაზე დებენ, ანუ ლონგზე ან შორტზე და ღებულობენ მოგებას. margin trading-ს ვიტყოდი რომ ამ ეტაპზე margin trading-ი არ არის შესაძლებელი. ანუ შენ საკმაოდ სწორად აღნიშნე, ანუ margin trading-ი არის სხვადასხვა ვალუტებზე ჩვენთან GT Trader-ი შესაძლებელი, მაგრამ ამ შემთხვევაში ამ ინსტრუმენტებზე არ არის margin trading-ი, ანუ ეს არის ეგრეთ წოდებული cash პროდუქტი, ანუ კლიენტი ყიდულობს თავისი, ესე ვთქვათ, ფულით და თავისი ანგარიშით ამ პროდუქტს, ანუ იქ ესე ვთქვათ მარჯინი არ ეძლევა, ანუ სესხი არ ეძლევა ანგარიშზე. და ანუ როგორც ჩვეულებრივ აქციას ყიდულობს, ანუ ესე ვთქვათ ფონდს ყიდულობს, ისე ხდება ამ ინსტრუმენტის შესყიდვაც. გასაგებია. გოგა, მე მოგესალმებ პირველ რიგში, მე მაქვს კითხვა იმ გამოცდილებით, რომელიც ბიტკოინთან დაკავშირებით მიიღეთ, ამ შემთხვევაში რა სელოდებით უკვე ამ სიახლით, რომელიც სულ რაღაც რამდენიმე საათის არის, რაც ხელმისაწვდომი გახდა. კი, ანუ რეალურად ჩვენ ყველა ვხედავთ, რომ 2017 წლის განმავლობაში, განსაკუთრებით 2017 წლის განმავლობაში საკმაოდ გაზრდილია ინტერესი კრიპტოვალუტების მიმართებაში. გასაგებია რატომაც, იმიტომ რომ ბოლო წლის განმავლობაში ბიტკოინი 3000%-ზე მეტით გაიზარდა და ეთერიუმი ბოლო წლის განმავლობაში, უბრალოდ კრიპტოვალუტა ბიტკოინი გაიზარდა 900%-ზე მეტით და ეთერიუმი 3000%-ზე მეტით, ხო? ეს მაღალი ვოლატილობა აჩენს ინტერესს კლიენტების მხრიდან და შესაბამისად, აქედან გამომდინარე ვიფიქრეთ, რომ საქსო ბანკთან ესე ვთქვათ დაგვიწყო ამაზე საუბარი და საქსო ბანკმა როგორც კი დაამატა მან თავის საინვესტიციო ინსტრუმენტებში ეს პროდუქტები შესაბამისად ჩვენც და გადავწყვეტთ ჩვენი ინვესტორებისთვის და ჩვენი ბიტკოინის შესაძენად გოგა ძალიან ბევრი წინაპირობა არსებობს იმისათვის რომ მოხდეს დარეგისტრირება და გაშიფრვა იმ ადამიანის ვინც ამ შენაძენს აკეთებს რა არის საჭირო იმისათვის რომ ამ შემთხვევაში გალტენტაგარტის ეს შემოთავაზება იყოს გამოყენებადი ადამიანისათვის რამე განსაკუთრ ანუ ამ რამეს ამოწმებთ თუ დარეგისტრირებით და შემდეგ ამ ყველა იმ თქვათ პუნქტის გავლით რომელიც საჭირო არის უბრალოდ ხდება ჩართვა ამ საკითხში ანუ რა მოთხოვნები გაქვთ თქვენ
ძალიან კაი კითხვაა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცნობ კრიპტოვალუტების შემთხვევაში ეს მაღალი ანონიმურობა არის გარკვეულწილად შეიძლება ითქვას პრობლემა, ანუ საერთაშორისო მარეგულირებლების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ხომ ანუ როცა იხსნება ანგარიში გარკვეულ ვალუტში, ანუ საერთაშორისო საფულეში, ან და წამყვან საინვესტიციო ბირჟაზე კრიპტოვალუტების, იქ ანონიმურობა არის საკმაოდ მაღალი და გარკვეულწილად მარეგულირებლების თვალსაზრისით, მსოფლიოს სხვადასხვა მარეგულირებლების თვალსაზრისით არის ცოტა მიუღებელი ასეთი მაღალი ხარისხის ანონიმურობა. ჩვენ შემთხვევაში სწორედაც მთელი ესე ვთქვათ ხიბლი არის იმაში, რომ ჩვენ ანგარიშს უხსით მომხმარებელს ჩვეულებრივად როგორც მას აქამდე უხსნით ანგარიშს, ანუ ხდება მისი სრული იდენტიფიკაცია და შესწავლა და ვერიფიკაცია ამ ანგარიშის. შესაბამისად, როგორც კლიენტი აქამდე გახსნიდა ჩვეულებრივად ანგარიშს, ისევე ხსნის დღესაც ანგარიშს, რომ მოახდინოს ამ ესე ვთქვათ საინვესტიციო ინსტრუმენტების შეძენა. სწორედაც შეიძლება ითქვას, რომ განსხვავება მნიშვნელოვანი ის, რომ კლიენტის იდენტიფიკაცია ხდება ჩვეულებრივად როგორც აქამდე ხდებოდა და ჩვენ შემთხვევაში კიდევ ერთხელ აღნიშნავ, არ ხდება პირდაპირ შეძენა არც ასეთი კრიპტოვალუტის, არამედ ხდება ამ ფასის დინამიკაზე, ესე ვთქვათ, პოზიციების აღება და გახსნა და დაჭერა. გასაგებია, დიდი და იმასაც ვიტყოდი, რომ ამ ეტაპზე short პოზიციის აღება არ არის შესაძლებელი, არამედ მხოლოდ long პოზიციის აღება შესაძლებელი. გოგა, თუ შესაძლებელი იქნება, რომ დარჩე ხაზზე, ჩვენ ეფრემ ურუმაშვილთან გავაგზავნებთ საუბარს და შემდეგ გარკვეულად ჩართვა დიალოგი თუ გამოგვივა, შეგვიძლია ამ ფორმითაც გავაგზავნოთ საქმიანი დილა. რემი, როგორ აფასებ შენ ყოველთვის? ეს მე მგონია რომ არის ძალიან კარგი, რაც გააკეთა გალთენთაგარდმა, იმიტომ რომ რეალურად ჩვენს ქვეყანაში არის საკმაოდ ბევრი დაინტერესებული ადამიანი, ჩემს გარშემოც მათ შორის, ვისაც სურს გააკეთონ ინვესტიციები კრიპტოვალუტებში, მათ შორის ბიტკოინში, ლაიტკოინში, ეთერიუმში და ამ შემდეგ. საუბარია წამყვან კრიპტოვალუტებზე, მაგრამ როგორც წესი, ის რთული პროცედურები, რაც ახლავს კრიპტოვალუტების შეძენას, KYC, ანუ იცნობდეს შენს კლიენტს გავლას, უცხოურ, ასე ვთქვათ, wallet კომპანიებთან, ისეთი როგორიცაა მაგალითად Token, Bitstamp, Bitfinex, BitPay და ამ შემდეგ არის საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი და პლუს ამას კიდე შუამავალი ბანკები, როგორც წესი, ამ ოპერაციებს, ასე ვთქვათ, მთლად ამ ეტაპზე ვერ უყურებენ ჯანსაღად, ანუ მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, შეფერხებით ხორციელდება ამ მიმართულებით ფულადი ტრანზაქციები, ვინაიდან ეს ახალი თემაა და სანამ არ გაიცნობენ კლიენტს იქამდე აქვთ გარკვეული, ასე ვთქვათ, ეჭვები ფულის წრავმავლობის და მოკლედ ამ ოპერაციების მიმართ, ის რაც გააკეთა გალთენთაგარდმა, ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პირდაპირ გქონდეთ წვდომა წარმოებულ ფინანსურ ინსტრუმენტებზე დაფუძნებულზე, როგორც არის კრიპტოვალუტები, ბიტკოინი და ეთერიუმი. გოგას მინდა კითხვის სახით დაუსვა, რომ რამდენად მოთხოვნადი იყო ის პირველი ინსტრუმენტი, რაც მათ გააკეთეს ბიტკოინთან მიმართებაში, ანუ რამდენად ბევრმა ადამიანმა გამოთქვა სურვილი და თქვა თუ არ არის საიდუმლო რა მოცულობის პორტფელი აქვს დღეს ბიტკოინის წარმოებულ ფინანსურ ინსტრუმენტში და ამასთანავე თქვა მათ რა მოლოდინი ექნებათ ეთერიუმთან მიმართებაში. ჩემი რჩევა იქნებოდა მათთან რომ გაეკეთებინათ მინიმუმ კიდე ორ ვალუტაზე ამ დაგვარი რაღაც, ეს არის ლაიტკოინის საკმაოდ კარგი კრიპტოვალუტა, რომელიც საკმაოდ მყარია და საკმაოდ კარგ პერსპექტივებს, ასე ვთქვათ, სახავენ ანალიტიკოსები და პლუს ამას კიდე ის რაც აღნიშნა შოთამ, ეს არის Dash Hash და Ripple, ესაც ასე ვთქვათ, შემდეგი კიდევ ორი კარგი ვალუტა, რომელთანაც შეიძლება საკმაოდ კარგი და ასე ვთქვათ, პერსპექტივაში საომავლოდ იყოს საკმაოდ კარგი მოლოდინები, როგორც ფასთან მიმართებაში, ასევე მოცემული კრიპტოვალუტების სხვა ოპერაციებში გამოყენების კუთხით, რაც რა თქმა უნდა, ანუ საგადაფრთხილო ოპერაციებზე საუბარი, რაც მათ თავიანთ ღირებულებას ზენს. ეს ერთი და მეორე მაინტერესებდა ის ახალი ინსტრუმენტები, რომლებიც ებმება ბიტკოინს, მათ შორის ბიტკოინ ქეში, რაც უკვე საკმაოდ კარგად პოზიციონირებს ბაზარზე და ბოლო ორ კვირაში თუ არ ვცდები 100% გაიზარდა მისი ფასი იყო დაახლოებით $288 და ეხლა არის $600 თითქმის და პლუს ამას კიდე ბიტკოინ გოლდი, რომელთაც მხოლოდ სამწუხარო ჯერჯერობით ერთი მსხვილი ვალუტი ვაჭრობს, Bitfinex-ი, თუ ასე ვთქვათ, გააქვთ შემდგომი, ასე ვთქვათ, ნაბიჯებისათვის, როგორც Bitcoin Cash-ი, ასევე Bitcoin Gold-ზე იგივე სახის ფინანსური ინსტრუმენტის შეთავაზება მომხმარებლებისთვის.
გამარჯობა, ეფრემ, საკმაოდ საინტერესო კითხვებია. დავიწყებ თავიდან და აბსოლუტურად ვეთანხმები ეფრემს, რაც მან აღნიშნა, რომ საკმაოდ რთული ანგარიშის გახსნა საერთაშორისო საფულეებში, იმიტომ რომ საკმაოდ გრძელი და ესეთი რთული პროცესია ამ KYC-ის გავლა სწორედაც და ბანკებსაც დავეთანხმები აბსოლუტურად, რომ არ მოწონს ესეთი კრიპტოვალუტების ტრანზაქციები, იმიტომ რომ არის ძალიან მაღალი ანონიმურობა და კიდევ ერთხელ გავუსმებ ხალხს იმას, რომ ეს ანგარიშების დახატვის რისკიც საკმაოდ მაღალია ამ ბოლო ხანებში, რასაც მე უყურებ საერთაშორისო ნიუსებს. რაც შეეხება ინტერესს, როცა ჩვენ გავუშვით სექტემბერში ბიტკოინის ტრეკერი, ანუ ეს ვთქვათ ბიტკოინზე ფასზე დაშნებული, წარმოებული ეს ვთქვათ ფასიანი ქაღალდი, ინტერესი იყო საკმაოდ მაღალი. ჩვენ პლატფორმას აქვს დემო ანგარიშის გახსნის საშუალებას და რეალური ანგარიშის გახსნის საშუალება და განსაკუთრებული ინტერესი დავინახეთ დემოს თვალსაზრისით, რაც მოსაუბრელიც იყო, იმიტომ რომ კლიენტები შემოდიან და ნახულობენ დემოთი, ესე ვთქვათ, გამოვიყენებ ამ ტერმინს, ტესტავენ პლატფორმას და ტესტავენ ამ საინვესტიციო ინსტრუმენტს. ციფრებში რაც შეეხება დაახლოებით 1 მილიონის ლარის ანგარიშები გაიხსნა და ანუ ახალი ისე ვთქვათ თანხები შემოვიდა ქართველი კლიენტებისგან, რომლებიც ახდენენ ამ ინვესტირებას ამ ფასიან ქაღალდებში. სხვა ახალ კრიპტოვალუტების დამატებას რაც შეეხება, ეს ცოტა ნაკლებად არის ჩვენს დამოკიდებული, იმიტომ რომ ჩვენ ყავს პარტნიორი ბანკი საქსო ბანკი და როგორც კი საქსო ბანკი რამე ახალს და ახალ ეს ვთქვათ ინსტრუმენტ შემოიღებს, ჩვენს მერე ამის შემდეგ ვახდენთ ხოლმე მათთან კომუნიკაციას და ვამატებთ ჩვენ სისტემაში. ამ ეტაპზე მიჭირს თქმა, როგორ გამოიყურება pipeline-ი, ესე ვთქვათ, ახალი კრიპტოვალუტების დამატების, მაგრამ როგორც კი ესე ვთქვათ, საქსო რამე ახალ კრიპტოვალუტის წარმოებულ ფასიან ქაღალდს შექმნის, ჩვენ ნამდვილად შევეცდებით, რომ იგი გამოუჩინოთ ჩვენ კლიენტებსაც ერთმნიშვნელოვნად. გოგა, მადლობა. დაგემშვიდობებით, ჩვენი გადამღები ჯგუფი ტექნიკურად ამ საკითხებთან დაკავშირებით ჩქარობს. მადლობა კიდევ ერთხელ გალდენ ტაგარდეს საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელს, რომელიც სიახლეებს გვაცნობდა და არცნობილ რამთანას კიდევ მივუბრუნდებით. 2 წუთი გვაქვს დარჩენილი ამ საკითხის შესაჯამებლად. რას ელოდებით ამ ყველა ინფორმაციის შემდეგ, რაც მივიღეთ? მე მგონია, რომ ალბათ ის რაც დღეს ხდება კრიპტოვალუტებთან მიმართებაში ქართულ ბაზარზე არის ცოტა დამაფიქრებელი, ვინაიდან ჩემს გარშემო და ზოგადად ასე ვთქვათ, ის ადამიანები, ვისაც უნდათ რომ გააკეთონ ინვესტიციები, აკეთებენ უფრო მაინინგში და ჩემის აზრით დღეს მაინინგში ინვესტიციების გაკეთება არის საკმაოდ სარისკო, ვინაიდან როგორც წესი ის ადამიანები, ვინც ყიდულობენ, ასე ვთქვათ, იმ აპარატებს, რომლებიც ამაინერებენ კრიპტოვალუტებს, არიან გაუცნობიერებლები და გონიათ პირობითად იყიდიან და პირობითად თუ ერთ თვეს ერთი აპარატი უშვებს ერთ ბიტკოინს, ასე გაგრძელდება ცხოვრების ბოლომდე და ყოველ ერთ თვეს ერთ ბიტკოინს გამოუშვებს. ნებისმიერი ვალუტა, რომლის მაინინგიც ხდება, ყველას აქვს თავისი სიძნელე ამოხსნის, ანუ ეგრეთ წოდებული დიფიკალტი და თუ ეს აპარატები ვთქვათ პირობითად თვეში ერთ კრიპტოვალუტას ან რამდენიმე კრიპტოვალუტას აწარმოებენ მათი შეძენის დროს და ექსპლუატაციაში შესვლის დროს, ყოველი შემდეგ თვეში, ვინაიდან იზრდება მათ შორის ბიტკოინზე, ეთერიუმზე სირთულე, მცირდება გამომუშავებას და საბოლოო ჯამში ჩემს გარშემო აღმოჩნდა ძალიან ბევრი ადამიანი, მიუხედავად იმისა, ჩემი რჩევისა, რომ მათ არ შეეძინათ ეს ეგრეთ წოდებული მაინინგ აპარატები და გაეკეთებინათ ინვესტიცია უშუალოდ ფინანსურ ინსტრუმენტებში, კრიპტოვალუტებში შეეძინათ და დალოდებოდნენ, ეგრეთ წოდებული buy and hold-ის, ასე ვთქვათ, პრინციპი გამოეყენებინათ და უფრო მეც მოიგებდნენ. სამწუხაროდ ბოლო 9 წლის განმავლობაში ასეთი ადამიანების რიცხვი გაიზარდა, რომლებმაც იყიდეს ეს აპარატები და ეხლა ცდილობენ ამ აპარატების გაყიდვას, იმიტომ რომ იმდენს აღარ ამაინერებს. ანუ ის რაც გააკეთა დღეს გალთენ თაგარდმა არის საშუალება იმის, რომ თუ ადამიანს გააქვს ინვესტიციის საშუალება ამ კუთხით, ჯობია გააკეთო ინვესტიცია უშუალოდ კრიპტოვალუტაში და დაელოდო მის ასე ვთქვათ მოცემულობას, ვიდრე გააკეთო ინვესტიცია მის მაინინგში, იქ სადაც ასე ვთქვათ საკმაოდ რთულია და საკმაოდ კონკურენტუნარიანია, შეინარჩუნო მომგებიანობა თუ არ გამოხვედი, ასე ვთქვათ, ამ ინვესტიციის შემსყიდველი თუ არ ხარ და პირდაპირ ეგრეთ წოდებულ კანალზე თუ არ ზეხარ, ყოველი ახალი ტექნოლოგია ჩა ლოჯისტიკა მე რომ 2 კვირა ჭირდება
ჩამოსვლას მინიმუმ და ისე უნდა კონდეს აწყობილი, რომ გამოსვლამდე ტექნოლოგიებს გაწვდიდნენ და ამას ამონტაჟებდნენ და ძველს უცებ. თან იცაც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჩვენ რეალურად ყველა მსხვილი მაინერი მსოფლიოში არის გადასული უახლოეს ინოვაციებზე და ტექნოლოგიებზე და ის აპარატურა, რაც დღეს ჩვენს ქვეყანაში იყიდება მასთან შედარებით, არის რომ ავიღოთ ბენტლი და ავიღოთ ჩვეულებრივი საბჭოთა წარმოების მანქანა ჟიგული დაახლოებით აი ამ დაგვარ შედარებას გავაკეთებდი და როცა ადამიანები გადაწყვეტენ რომ თავიანთი ფული დახარჯონ რაღაცაში, ისინი უნდა იყვნენ დარწმუნებული, რომ მინიმუმ თავის თავს მაინც ამოიღებენ, მაგრამ სამწუხაროდ ბოლო ნახევარწელია ჩემს გარშემო ასეთი ადამიანების რიცხვი იზრდება, ვინც ბევრ ფულს ხარჯავს ამ აპარატებში და სავალალო ჯამში იქიდან ამოღებული მოგება არ უტოლდება იმ თანხას, რაც მათ ჩადის. ჩემი რჩევა იქნება, რომ ითანამშრომლონ კალთენთან გარდა ეს მისცემთ მათ საშუალებას, რომ პირდაპირ ინვესტიცია გააკეთონ კრიპტოვალუტების ფასზე და თუმად ჯერათ კრიპტოვალუტების დაელოდონ და ისინი ალბათ აუცილებლად ისევ იმედია რომ საქმიანი დილის მაყურებლები გაიზიარებენ ამ ჩემს მithumetes ბევრი პროგნოზი როგორც შოთა ყოველ ჯერზე აღნიშნავს ხოლმე როცა მისი წინასწარი პროგნოზები მართლდება რომ გამართლდა ის რაზეც სულ ცოტა ხნის წინ საუბრობდა მადლობა ეფრემ ურომაშვილს ჩვენ მომავალ პარასკევზე რა თქმა უნდა ყოველდღიურად საავტო მიმოხილვებში კიდევ დაუბრუნდებით ამ თემას ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გვალდება და როგორც დაკვირდით კიდევ ერთი ბიზნესი ამ შემთხვევაში ისევ წარმატების გაზიარების შესახებ გვალდება წინ საოჯახო ბიზნესი, რომელსაც 21 წელია ენდობიან და რომელიც საქართველოში ფარდა ჟალუზის დანერგვასთან ასოცირდება. დასაწყისში ოჯახის შენახვის მიზნით დაწყებული ბიზნესი წლიური ბრუნვა დღეს 9 მილიონზე ადის. მუდმივად მოტივირებულია განვითარებაზე და სიახლეების დანერგვაზე ეს კომპანია. კომპანია დიოს წარმატების ისტორია და გეგმები ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. ნულოვანი კაპიტალით დაწყებულ ბიზნეს დღეს უკვე 500,000-ზე მეტი დამკვეთი ჰყავს. საუბარია ბიზნესზე დიოზე, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით ვრცელდება და რომელსაც 21 წელია რაც მომხმარებელი დაუფიქრებლად ენდობა. 90-იან წლებში, როდესაც არსებობისთვის ბრძოლა იყო საჭირო და ფაქტობრივად ბიზნესის ცნებაც კი არ არსებობდა, მათემატიკოსი ირმა დაუშვილი იმ პერიოდისათვის უცნაურ და საქართველოსთვის უცხო საქმე შეეჭიდა, რაც გულისხმობდა საზღვარგარეთიდან მეგობრიც გამოგზავნილი ფარდა ჟალუზის რეალიზაციას. კარდაკარ სიარულსა და კლიენტების ძებნისას გაჩნდა იდეა, შეთავაზებინა საკუთარი პროდუქტი საელჩოებისათვის. პირველი შეკვეთა ამერიკის საელჩოსგან მიიღეს, შემდეგ კი გერმანიის საელჩო იყო, რაც არდამტეხიც კი აღმოჩნდა კომპანიისთვის. წლების განმავლობაში იზრდებოდა მომხმარებელთა რაოდენობაც და პარალელურად ფართოვდებოდა ბიზნესიც. შედეგად დღევანდელი მონაცემებით ირმა დაუშვილის ორგანიზაციის ბრუნვა 9-10 მილიონზე ადის. ვიტყოდი, რომ ჩემთვის ბიზნესის კეთება აღმოჩნდა საინტერესო არანაკლებად, ვიდრე იყო სხვათმეტყური მეცნიერება. იმიტომ რომ რაღაცნაირად შევძელი რომ მომერგო ჩემი გამოცდილება ცოდნა პროფესიით სტატისტიკოსისთვის. გამეკეთებინა პატარ-პატარა ანალიზი თუ რა ხდებოდა იმ დროს და რა შეიძლებოდა ყოფილიყო ჩვენი წარმატება. ჟალუზებით დაინტერესება ნამდვილად შემთხვევითი იყო, რამდენადაც ბევრი რამ ცადეთ იმ პერიოდში. მეგობრებმა და როდესაც ერთ-ერთი მეგობარი უცხოეთში წავიდა საცხოვრებლად, მან მოაწოდა იქიდან იდეა, ხო არ იქნებოდა შესაძლებელი გაგვეყიდა ჟალუზები, რომელიც პრაქტიკულად ნანახი არ მქონდა, სანამ პირველი ასე ვთქვათ ფანჯარა არ შევმოსეთ ჟალუზით და მას შემდეგ რაღაც სასიამოვნოდ მომეჩვენა ის, რომ რაღაც 15 წუთში შეიძლებოდა ოთახი ისე გალამაზებულიყო, რომ სიამოვნება მიგვეღო ჩვენც და სპირასული სარგებელიც და სიამოვნება მიიღო ჩვენს მომხმარებელსაც. ბიზნეს გამოცდილების 25 წლის თავზე ირმა დაუშვილი ამბობს, რომ როცა ადამიანს იდეა უჩნდება, აუცილებელია სცადოს განხორციელება და არასოდეს მოусმინოს ხალხს, ვისაც მისი უბრალოდ არ სჯერა. ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა კი სწორი გადაწყვეტილებების დროულად მიღებაა, რაც დიოში დასაქმებული 150 ადამიანის ბედს განაპირობებს, რომელთა ნაწილი კომპანიაში შექმნის დღიდან, ანუ 1997 წლიდან მუშაობს. ამ გუნდის მიერ შექმნილი პროდუქტი კი არა მარტო ქართველი მომხმარებლისთვის არის ხელმისაწვდომი, არამედ ექსპორტზე მეზობელ ქვეყნებში ერთადად სომხეთსა და აზერბაიჯანშიც გადის. ნამდვილად დასაწყისისთვის არ ველოდებოდით ასეთ წარმატებას. ეს ვფიქრობდით, რომ იყო დროებითი, რაც გაგვატანინებდა და მოგცემდა საშუალებას იმ პერიოდში, რომ
გვეცხოვრა და გვეარსება ჩვენს ოჯახს, თუმცა მე უკვე სადღაც 97-98 წლებში მე ვნახე რომ როგორი დიდი პერსპექტივა ქონდა ამას საზღვარგარეთ და ევროპაშიც მე უკვე სხვა გამოფენებსაც ვეწვევ, მივხვდი რომ ეს იყო ის ბიზნესი, რაც შეიძლებოდა განვითარება მიგვეცა და გზა მიგვეცა საქართველოში და ნამდვილად გვიამაყება ჩვენ კომპანია დიოს რომ ვასოცირდებით ჯალუზების დანერგვასთან საქართველოში. ბაზარზე გაზრდილ მოთხოვნას დიოს არსებული რესურსი ვეღარ ყოფნის, ამიტომ კომპანია გაფართოებას აპირებს, რაც მუშახელის 30%-ით მატებას გამოიწვევს. იგეგმება ახალი საწარმოს გახსნა ქუთაისში, რათა დასავლეთის რეგიონში მუშაობა კიდევ უფრო მეტად გააქტიურდეს და ასევე სამომავლო გეგმებში შედის ალუმინის პროდუქციის წარმოების ზრდაც. თუმცა სრული ჩამონათვალი ამით არ სრულდება. პერსპექტივები და გეგმები კიდევ ბევრია. მიზანი კი ისევ იგივე, სანდოობა და მაღალი ხარისხის შენარჩუნება რჩება. ჩვენი სტუმარია თამაზ დაუშვილი, დიოს აღმასრულებელი დირექტორი. მოგესალმებით. ბევრის გრავლის მომცველი სიუჟეტი იყო. 97 წელი ძალიან სპეციფიური დროა ბიზნეს საკეთებლად. საბაზრო ეკონომიკაში ახალი ფეხადგმული ქვეყანა, შეგვიძლია ვთქვათ, რომ 4 წლით უფროსია საქართველო, დამოუკიდებელი საქართველო, ვიდრე თქვენი კომპანია. რა სპეციფიკასთან იყო დაკავშირებული ამ პერიოდში ბიზნეს საქმიანობა? რომ გაიხსენოთ ეს დრო და იდეის დაბადებიდან აი პირველი წარმატება როცა იგემეთ იქამდე რა გამოწვევები გქონდათ? გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებ ტელემაყურებელს. ერთ პატარა დაზუსტებას მოახდენ, კომპანია დიო დაარსდა 1996 წელს. 16 წელს. მით უმეტეს. ანუ ჩვენი კომპანია უკვე 21 წლის არის, თუმცა ჩვენ ამ ბიზნესთან შეხება 1 წლით ადრე დავიწყეთ, როგორც ირმა მახსენას სიუჟეტში, ასე ჩვენი მეგობრები იმჟამად მოღვაწეობდნენ ამ ბიზნესში იყვნენ უცხოეთში, ევროპაში და მათ ეს იდეა როცა მოგვაწოდა, ჩვენ დავიწყეთ ამის მოსინჯვა და ახლობთ 1 წელი დაჭირდა სანამ ჩვენ გავიგებდით ამ ბიზნესის არსს, ამ ჟალუზების არსს საერთოდ და მე რა თქმა უნდა დავაფუძნეთ კომპანია. რას გულისხმობთ აი ჟალუზების არსში საწარმოო სპეციფიკას გულისხმობთ? მაშინ ეს პროდუქცია საერთოდ უცნობი იყო, როგორც სიუჟეტის აღნიშნა, როგორც ჩვენთვის, ასევე მომხმარებლისთვის. შესაბამისად, ჩვენ გვაინტერესებდა, რამდენად საინტერესო იქნებოდა და რამდენად დაინტერესებდა ეს მომხმარებელს და რამდენად ადვილი იქნებოდა ამ პროდუქციის მომხმარებელთვის დაინტერესება შეთავაზება. შესაბამისად, გარკვეული მოსამზადებელი პერიოდი ჩავატარეთ და ამის შემდეგ უკვე მივიღეთ ეს გადაწყვეტილება და დაგვეარსებინა კომპანია დიო უკვე ლეგალურად და დავიწყო ფუნქციონირება. დაუბრუნდეთ თქვენ შეკითხვას, ეს ნამდვილად ძალიან რთული პერიოდი იყო, ეს იყო პერიოდი, როდესაც თბილისში ახალი, ასე ვთქვათ, დამთავრებული იყო პურზე რიგები, ნელ-ნელა წესრიგდებოდა ქვეყანა, ლარიც ახალი, ასე ვთქვათ, შემოღებული იყო. კარგი ეკონომიკური ზრდა იყო იმ პერიოდში, ბევრს არ ახსოვს. 10%-მდე იყო 90-იან წლების ბოლოს, სტერეოტიპი უნდა დავანგრიოთ, რომ მანამდე ეს იყო ზასტოი პრობლემა. სწორია, რა თქმა უნდა, ჩვენ დინამიკა უნდა შევხედოთ სწორედ თქვენ საქართველოს დამოუკიდებლობის შემდეგ, როდესაც ჩვენი ეკონომიკა პრაქტიკულად ნულზე დაეცა და ამის შემდეგ გამოსაცხლება დაიწყო ზუსტად ამ პერიოდში. ნამდვილად მანამდე ვერც ვიფიქრებდით საერთოდ, რომ ქუჩაში არაღიანი ხალხი დარბობდნენ და ნამდვილად რთული წარმოსადგენელი იყო იმ პერიოდში წესიერი და პატიოსანი ბიზნესის წამოწყება. შესაბამისად, პირველი სხვათა შორის საინტერესო რაღაც გამახსენდა. ეხლა იმ პერიოდში იყო ახალ ესეთი კანონი, რომ ახალ დაარსებულ კომპანიებს 2 წლის მანძილზე მოგების გადასახადის და განთავისუფლება. ესეც ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, ფაქტორი იყო ბიზნესის დაწყებისთვის და შესაბამისად 2 წლის მანძილზე საგადასახადოს შემოწმებაც კი არ ხორციელდებოდა. საგადასახადო არ დადეგები. ამიტომ ეს იყო ერთი საინტერესო პოზიტივი, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი სირთულე იყო, იქიდან გამომდინარე, რომ თავისთავად ბევრი პრობლემა იყო, ლოჯისტიკური პრობლემები იქნებოდა, ეს აღრიცხვა, კომუნიკაცია მოხმარებელთან, გადაადგილება, მაშინ არც იყო მობილური ტელეფონი, გვიწევდა კომუნიკაცია თანამშრომლებს შორის პეიჯერების საშუალებით, ქალაქის ტელეფონიც არ ფუნქციონირებდა ნორმალურად, წვეტები იყო, ელექტროენერგიის წვეტები იყო, შესაბამისად, ბევრი პრობლემა იყო. თუმცა ჩვენ დაახლოებით 1 წელიწადში უკვე გადავწყვიტეთ, რომ ასე ვთქვათ, დისტრიბუციიდან გადასულიყავით წარმოებაზე. ეს უკვე 97 წელი იყო, როდესაც პირველი მინის საწარმო გავხსენეთ მარტო ჟალუზების და შეიძლება თამამად ითქვას, რომ იმ პერიოდში ჩვენ ვიყავით ანუ
შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი პირველი 1 წელი თქვენი ბიზნეს აქტივობის მოანდომებთ სამომხმარებლო ჩვევის გაჩენას. ჩამოიტანეთ ახალი ტექნოლოგია იმ დროისთვის არ ნახული ქართული ბაზრისთვის და მიაჩვიეთ ხალხს ესეთ რაღაც არსებობს, გააჩინეთ მოთხოვნა და მერე აქვე დაიწყეთ ამის წარმოება. დიახ, ჩვენ მთელი ეს 1 წელიწადი მოვახმარეთ იმას, რომ აკუმულირება, რა თქმა უნდა, მოხმარებელი მოგვეწიდა აქტიურად ვახდებით ჩვენი პროდუქციის პოპულარიზაციას უკვე კარდაკარ, ასე ვთქვათ, ეს საარჩევნო ტერმინი არა, მაშინ ჩვენ ამას უბრალოდ ესე ვახორციელებდით კარდაკარ სიარული და ვაცნობდით ჩვენ პროდუქციას, თუ სამ რამდენიმე ადამიანი ვიყავით დასაქმებული, მაშინ მე სტუდენტი ვიყავი, ვამთავრებდი მაშინ უნივერსიტეტს, 3-4 ადამიანი ვიყავით, დიახ. და ძალიან დიდი ენთუზიაზმი იყო, იმიტომ რომ როგორც კი დავინახეთ, ასე ვთქვათ, მოხმარებელში, ასე ვთქვათ, მოთხოვნა და ნაპერწკალი მართვალებში, რომ მათ მოეწონათ ეს პროდუქცია, რა თქმა უნდა, ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, პირველი ნაღები მოგვეხსნა და ეს ნაღები, რა თქმა უნდა, კვლავ კომპანიაში დავაბრუნეთ და როდესაც მოგვეცა საშუალება უფრო ახლოს გავსნობოდით ამ პროდუქციის წარმოებლებს, მათი მასალების კომპონენტების წარმოებლებს და ტექნოლოგიას როგორ ეწყობოდა, მაშინ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მთელი რესურსები გვემართა იმისთვის, რომ დაგვეწყო ადგილობრივი წარმოება. ამან მოგცა ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ნახტომი, შეღავათი, რადგან ფასები იყო იგივე, რასაც ვყიდით, მაგრამ თვითღირებულება იყო ამის შემდეგ შედარებით გაცილებით ნაკლები. შესაბამისად, ჩვენი მარჟა კიდევ უფრო საინტერესო გახდა. და კვლავ და კვლავ ხდებოდა მთელი ამონაგების კვლავ ბიზნესში ჩადება და უკვე სხვა პროდუქტების დაგვემატა, ასორტიმენტი გაიზარდა, 2000 წელს უკვე მეტალოპლასტმასის კარხანჯრების წარმოება დავიწყეთ, გავფართოვდით, სხვა ტერიტორიაზე გადავედით, ასე ვთქვათ, იჯარით და ყოველთვიურად ჩვენი ასე ვთქვათ, მაგ დროს უკვე დავიწყეთ, რა თქმა უნდა, ბიზნეს გეგმებზე, ასე ვთქვათ, ფიქრი, რა იქნებოდა, როგორ წარმოგედგინა ჩვენი მომავალი კომპანია და დავიწყეთ ზრუნვა იმაზე, რომ ჩვენი საკუთარი მიწა შეგვეძინა და აგვაშენებინა უკვე წარმოება. კი ბატონო, ანუ ეხლა 21 წლის შემდეგ სამი თანამშრომლით დაწყებულით საქმე რამდენ ადამიანს ითვლის და გვახსოვს სიუჟეტიდან, რომ 30% კიდევ უნდა გაიზარდოს. ანუ 50-კაც კიდევ უმატებთ. კი, 200-მდე გავქვთ გეგმა. და საექსპორტო ნაწილს აუცილებლად უნდა შევეხოთ. სომხეთში, აზერბაიჯანში ექსპორტი კიდევ თუ გეგმავთ უცხო ბაზრებზე შესვლას საქართველოსთან. საინტერესო კითხვაა, ჩვენ ასე ვთქვათ, ექსპერიმენტის სახე მივეცით ამ პროდუქტს, ამ თემას ექსპორტს, რადგან საქართველოსთან ექსპორტი პატარ-პატარა, ასე ვთქვათ, მასშტაბებით არაეფექტურია. შესაბამისად, შესაბამის სტრუქტურაც უნდა შეიქმნას, ადგილობრივი ბაზარი კიდევ უფრო კარგად შევისწავლოთ, ამიტომ რამდენიმე, ასე ვთქვათ, საექსპორტო რეალიზაცია შედგა, შევხედეთ, რომ გარკვეული წარმატება მოჰყვა ამას, იმიტომ რომ ეს არის სერიული პროდუქცია, ვთქვათ, გამოუშვათ პროდუქცია და გავყიდოთ მერე, ვთქვათ, ერთი კონტეინერი ან ერთი მანქანის არის გარკვეული შეკვეთების, რა თქმა უნდა, ჩვენი სპეციფიკა საერთოდ ჩვენი ბიზნესია, ეს არის ჩვენ ვერ გამოუშვებთ სერიულ პროდუქციას, თვითოული ჩვენი პროდუქცია, თუნდაც აი თქვენი სტუდიისთვის რომ დავჭირეთ რაღაც, ეს არის თქვენ სტუდიაზე, თან თქვენ ტელევიზიაზე მორგებული შეკვეთა. აქედან გამომდინარე ეს ცოტა ვთქვათ მიწელება გაყიდვის პროცესი, აქედან ჩვენ ვართ დამოკიდებული ჩვენი მოხმარების შეკვეთებზე. აქედან გამომდინარე შესაბამისი სტრუქტურა უნდა ეწყოს ექსპორტთან მიმართებაში, ადგილობრივი რაღაც კომპანია უნდა იყოს, რომელიც ჩვენ გამოგიზარდოს შეკვეთებს და მიიღებს ჩვენგან მზა პროდუქციას. თუმცა სხვა შესაძლებელია სერიულ პროდუქციაზეც ფიქრი, მაგალითად რომ ავიღოთ დომინო, სუპერმარკეტი დომინო, ცნობილია თქვენთვის სამშობლო სუპერმარკეტი, აი იქ უკვე სერიული სახით გვაქვს, ანუ რაც გარკვეული ზომებით წინასწარ გვაქვს დამზადებული, სხვადასხვა ზომების, სტანდარტული ზომები, რაც საქართველოს საკმაოდ არ არის სპეციფიკური, რადგან საქართველოს სტანდარტები ზოგადად არ არის და ასევე სამშენებლო ბიზნესშიც არ არის სტანდარტები, არ გულისხმობ. კამიკაძე ლოჯიების ქალაქი გვაქვს, არ გულისხმობ რაღაც კონკრეტ ხარისხობის სტანდარტებს, არამედ თქო ზომების სტანდარტებს. შესაბამისად, ძალიან ესე ვთქვათ, იმედით და თან სკეპტიკურად უყურებთ და დომინეს პროექტს, თუმცა იმუშავა და ადამიანები მიდიან თავის ხელით, ასე ვთქვათ, ყიდულობენ და მე თავის ხელით ამონტაჟებენ ეს ზომებსაც თვითონ იღებენ და ასე შემდეგ. ამიტომ პერსპექტივა არსებობს ნამდვილად, რომ ანუ ამ მოდელის გავრცობა სხვა ქვეყნებზე შეიძლება და ბოლო კითხვა, TBC-ს გააზიარა წარმატება ამ პროგრამაში, რამ გიბიძგათ მონაწილეობა და რა მიიღეთ თქვენ ამ პროგრამიდან და პროგრამამ რა მიიღო თქვენით?
ჯერ არ დასრულებულა, ჩვენ ვართ გასული, ასე ვთქვათ, ბოლო ეტაპზე, ეს არის ფინალისტები ვართ. ეხლა მიმდინარეობს კიდე საბოლოო, ასე ვთქვათ, ეტაპი შეფასების. ჩვენთვის ძალიან საინტერესო იყო და სტიმულის მომცემი, რა თქმა უნდა, ასეთ კონკურსში მონაწილეობა. დაახლოებით თავდაპირველ ეტაპზე 200-ზე მეტი კომპანია იყო ჩართული. ეხლა სულ 3 დავრჩით. და საკმაოდ ღირსეული, ასე ვთქვათ, კონკურენცია მიმდინარეობს. დიდი მადლობა TBC Bank-ს ამ შესაძლებლობისთვის, ნამდვილად, იმიტომ რომ ეს არის დამატებით შესაძლებლობა ჩვენ წავდგეთ ჩვენი მომხმარებლის წინაშე სხვა კუთხით. არა ვთქვათ, პირდაპირ რეკლამის ან ჩვენივე ვთქვათ, მარკეტინგული აქტივობის კუთხით, არამედ აი ობიექტური კონკურსის საშუალებით წავდგეთ ჩვენი მომხმარებლის წინაშე, სხვა კუთხით დაგვიდახო, რა საქმიანობთ, რას ვაკეთებთ, რა ღირებულება გააჩნია ჩვენ კომპანიას. შესაბამისად, ჩვენ ძალიან მოხარული ვართ ამისით და ვცდილობთ, რომ ასე ვთქვათ, ჩვენი ის ღირებულება, რომელიც არაკომერციული ასე ვთქვათ, სახე აქვს, ის გამოჩნდეს ამ კონკურსის დროს და მომხმარებელს კიდევ შეეძლოს მიიღოს დამატებითი ინფორმაცია იმ კომპანიაზე, რომელიც მართლაც ცნობადი ბრენდია, ბევრ ოჯახში ვართ შესული, ძალიან უამრავი მომხმარებელი ყავს და ძალიან ვუფრთხილდებით ჩვენ მომხმარებელს, შესაბამისად, ასეთი აქტივობა ჩვენ კიდევ უფრო ჩვენს პასუხისმგებლობას კიდევ უფრო ზრდის და შესაბამისად ეს არის როგორც ჩვენთვის კარგი, ჩვენ ვიყოთ ფორმაში, სათანადო ფორმაში და რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში ჩვენი მომხმარებლისთვის და ზოგადად საზოგადოებისთვისაც კარგი. ეთანხმებით აბსოლუტურად. უღრმესი მადლობა სტუმრობისთვის, სამწუხაროდ ჩვენ დრო ამოიწურა, მაგრამ გიმასპინძლებთ კიდევ აუცილებლად. ასეთი ისტორიის ბრენდი კიდევ დიდი ხანი იქნება ქართულ ბაზარზე, ჩვენც ვაპირებთ აქ დარჩენას, ასე რომ კიდევ შევხვდებით აქ სტუდიაში. წარმატებები. მადლობა თამაზ დაუშვილს, დილის აღმასრულებელ დირექტორს, მადლობა შოთას, ნამდვილად საინტერესო საუბრისათვის. ბატონი თამაზი პირველად არ არის საქმიანი დილაში და დარძნებული რომ კიდევ არაერთხელ დაიწყებს დღეს საქმიანად ჩვენთან ერთად. ეს პარასკევია, პარასკევის საქმიანი დილა, ორშაბათამდე უნდა დაგემშვიდობოთ, თუმცა ორშაბათს აუცილებლად უნდა უყუროთ პირველ 2 საათიდან. დღევანდელი საღამო Forbes-ის გალა საღამო იქნება ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელზეც ძალიან ბევრ საინტერესო დეტალს მოგიყვებით. იქამდე გვანცალაღიძე გელოდებათ განსაკუთრებულ ლოკაციიდან King David-დან უმასპინძლებს ის სტუმრებს და რა თქმა უნდა ანალიტიკას ეთერი ელენე კვანჯელაშვილთან ერთად ზუსტად 3-ზე და საღამოს ნახევარი წუთით და წიგნის ფესტივალზე უნდა მოხვიდეთ ხალხო აუცილებლად, რომელიც შაბათ კვირას იმართება, იქ ვიქნები მე და გავყიდე ჩემ წიგნს. მოკეთ, უქმეებით დაგეგმილი არის, ასე რომ ორშაბათამდე შევხვდებით ერთმანეთს პირველზე ზუსტად 8-ზე.